დილა მშვიდობისა, ესეც 28 იანვარი, საქმიანი დილა BMG-ის გუნდის დახმარებით იწყებს მაუწყებლობას, ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს კვირაულს გისურვებთ. საქართველოს საბანკო სექტორის აქტივების ზომამ არც მეტი არც ნაკლები საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზომას მიაღწია. თბილისის მერიასთან შეთანხმების შემდეგ სასტუმრო ბუდაპეშტის მშენებელმა მერიის მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ ადგილზე შესაძლოა სასტუმრო აღარც ააშენოს და არც ააშენებს. სიფხნეთი ახალი პროდუქტების ბაზარზე გამოტანას დროებით აჩერებს და კიდევ ერთი განცხადებით მარეგულირებელ კომისიას პასუხობს, რომლის მიხედვითაც კომპანია ფიქსირებული ბაზრის ალტერნატიულ კვლევას ჩაატარებს. ვიონის საქართველოს გენერალური დირექტორის ანჯეი მალინოვსკის განცხადებით, კომპანია უახლოეს თვეებში ვერ ხედავს ბაზარზე მიზეზს ან საჭიროებას იმისას, რომ თავის მომსახურებაზე ფასები გაზარდოს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე საქართველოში უმუშევრობის კომპენსაციის მექანიზმების დანერგვასთან დაკავშირებით დისკუსიის დაწყებას მხარდაჭერას უცხადებს. 2015-18 წლის მონაცემებით სააგენტო საწარმოო საქართველოს ფარგლებში მხარდაჭერილია 6212 პროექტი, რომელთა ჯამური ინვესტიციის მოცულობა 61 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. კომპანია Madam Wine ევროპაში ახალ ბაზრებს ითვისებს. შუხლან ვაინს ჯორჯია კი ამასობაში ბალზამიკოს და ძმარის ლიმიტირებული, მაგრამ მაინც საკმაო რაოდენობით გამოშვებას გეგმავს. ბიოგზის წარმოებელი შირაკი კი ბაზარზე საკმარისი მოთხოვნის არარსებობის გამო წარმოების შემცირებას აპირებს. ყველა და ძალიან ბევრ სხვადასხვა მიზეზებს შორის უმთავრესი, რომელიც არათუ მიზეზებზე, არამედ თავარზე, ანუ სიცოცხლეზე დაგაფიქრებთ. ამის მიზეზია ნაადრევად შეწყვეტილი სიცოცხლე, რომელიც ბოლოს ტევ-პირველის პირდაპირ ეთერით ფეთქავდა. სრულად ახალგაზრდა ლევან ჩხაიძემ თავისი ხანმოკლე სიცოცხლის მანძილზე შეძლო და საზოგადოება კიდევ ერთხელ გააერთიანა. ვაგლახ რომ გააერთიანა კვლავ მწუხრით. ლევანი სრულად გამორჩეული ადამიანი იყო თვისებებით და უნარებით. თვისებებით ეკეთებინა სიკეთე და ჰქონოდა უნარი, შეძლებოდა ურთიერთობა ყველასთან. დიახ, ყველასთან, რადგან მე არ შემხვედრია ხორციელი, რომელმაც არ განიცა და ჯაკოს გარდაცვალება. მე ბოდიშუხდი ჩვენს მაყურებელს, რომ დილა ადრიან ამ თემით მიწყევს საუბრის დაწყება, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც ჩვენთან ერთად ყველაზე მეტად განიცადეთ კიდევ ერთი ახალგაზრდა ნიჭიერი და სიცოცხლით სავსე ისტორიის მარადისობაში ზეციურ საქართველოში გადაბრძანება. ჩვენ გუშინ დავამშვიდობეთ ლევანს, მშვიდობით ლევან, შევხვდებით და იმედია უკეთესად შევძლებთ ურთიერთობას და თუ ღმერთიინებებს მეგობრობასაც კი. თითქმის ერთთვიანი პაუზა ამოწურულია და დღეს კიდევ ერთხელ ყველას წარმატებულ და საქმიან დილას გისურვებთ. საკმაოდ საინტერესო გახდათ 2019-ის იანვარი დახუნძლური ეკონომიკური და პოლიტიკური ამბებით. ეკონომიკას BMG მიხედავს, არა მხოლოდ ტევ-პირველი და ამას სულ რამდენიმე დღეში ჩაგაყენებთ საქმის ყურში, ხოლო რაც შეეხება დახუნძლურ პოლიტიკურ დღის წესრიგს, ამას უკვე ტევ-პირველი საინფორმაციო სამსახური და პოლიტიკური მიმოხილველები მიხედავენ, რომელთაც განსაკუთრებით მძიმე დროება უდგათ და მე მათ მხნეობას, წარმატებებს და ახალ მიღწევებს უსურვებ პროფესიულ საქმიანობაში. იანვრიდან მოყოლებული კი ქართული ოცნების თავმჯდომარემ საკმაოდ აქტიურ პროცესებს მისცა დასაბამი.
პარლამენტში განხორციელებული საკადრო ცვლილებების და მოსამართლეთა უადოდ დანიშვნის პროცესების პარალელურად ძალოვანმა უწყებებმა სისხლის სამართლებრივი დევნა და გამოძიება დაიწყეს. ცხადია ამ შემთხვევაში კონკრეტული ობიექტის გარეშე, თუმცა საქმე საკმაოდ ხმაურიანია ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოში მოქმედ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ბიზნეს ჯგუფს TBC-ს და მის აქციონერებს უკავშირდება. ასევე მამუკა ხაზარაძის სახელსაც. ცხადია, მე შორს ვარ იმ აზრისგან, ჩემი პროლოგიდან გამომდინარე, რომ დავატოლო ცვლილებები პოლიტიკური და ის პოლიტიკური გადაადგილებები, გულისხმობ საკადრო გადაადგილებებს პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში და საქმე, რომელსაც მთავარი პროკურატურა იძიებს, ანუ ფულის გათეთრების თემა, ეკაბესელია და მამუკა ხაზარაძე ნამდვილად არ არიან ერთი წონითი კატეგორია, სხვა შორის არც პოლიტიკაში და არც ბიზნესში. თუმცა თუ ვინმეს აწუხებს ილუზია, რომ ეს ამბავი თლათ უყოლაფროდ ჩაივლის და არ პოვებს გაგრძელებას, ჩემდა სამწუხაროდ წარეთ შემცდარა. ხაზარაძის თემას მართველი გუნდი სამწუხაროდ აუცილებლად დაუბრუნდება და ის არ იქნება თაროზე შემოდებულთა კატეგორიის საქმეებს შორის. მეტიც მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნების PR მანქანა და მელექსეები სრულად აამუშავებენ თავის კრეატიულ და ტექნიკურ რესურსებს მამუკა ხაზარაძის, მისი პარტნიორების, მისი ბიზნესების წინააღმდეგ და ეს კამპანია როგორც მინიმუმ უკვე დაგეგმილია. ამას სჭირდება ერთის მხრივ მხნეობა და მდგრადობა, რაც წლობით გამოწრთობილ ბიზნეს ჯგუფს დარწმუნებული ვარ აქვს და მეორეს მხრივ პროცესების იმგვარად წარმართვა, რომ ამან არ დააზიანოს ქვეყნის საფინანსო სისტემა და მისი ლამის ხელზე ჩამოსათვლელი მეგაპროექტები. აქაც მე მგონი მრავლობითი რიცხვი უადგილო იყო, რომელთა შორის ამაყად იკავებს ადგილს ანაკლიის პორტი, სადაც რომელსაც სწორედ აი ამ პროექტს 3-4 წლის წინ დაუკავშირა თავისი სახელი და საქმიანი რეპუტაცია მამუკა ხაზარაძემ და TBC ჯგუფის სხვა მესვეურებმა, მისმა პარტნიორებმა. ვიდრე BMG სატელევიზიო არ მაუწყებლობდა და ეს ნამდვილად არ არის დიდი ტრაგედია, ეს დანაკლისია, მაგრამ ტრაგედია ნამდვილად არ არის. ანაკლიაზე გასულ კვირაში სერიოზული ამბავი დავაექსკლუზივეთ, რომელსაც ახლა უკვე გთავაზობთ. ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში, რომელიც ტრანსევროპული სატრანსპორტო კავშირის განვითარებას ეხება, ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მეორე ფაზის ფინანსირებაზე 233 მილიონი ევრო არის განწესებული და მითითებული პირდაპირ. ამასთან პროექტში აღნიშნულია ანაკლიის ღრმაწლოვან პორტამდე მიმავალი სარკინიგზო ავტომაგისტრალის მშენებლობაც, რაზეც 100 მილიონი ევრო არის მითითებული. ცხადია და პირდაპირ გეტყვით, რომ ეს თემა და кейსი იქნება ჩვენი უმთავრესი ზრუნვის საგანი, რაზეც BMG აქტიურად მოგითხრობთ და ბევრ ექსკლუზივებსაც შემოგთავაზებთ. გულისხმობ მთავარი პროკურატურის საგამოძიებო პროცესს TBC ბანკთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ აქვე მინდა ევროკავშირის იმ პროექტებზეც მოგითხროთ, რომელზეც მათ ოფიციალური დასტური გააკეთეს დაფინანსებასთან დაკავშირებით, როგორც მოგახსენეთ, სარკინიგზო მაგისტრალი ანაკლიის ღრმაწლოვან პორტამდე 100 მილიონი ევროთი დაფინანსდება, მათ შორის არის ასევე ჩუმათელეთი არგვეთის მაგისტრალის მშენებლობა 1 მილიარდი ევრო, გრიგოლეთი ფოთის ხიდის მშენებლობა 25 მილიონი ევრო, გრიგოლეთი ქობულეთის მაგისტრალის მშენებლობა 101 მილიონი ევრო, ბათუმის შემოვლითი გზა 115 მილიონი, ქუთაისის აეროპორტის სატვირთო ტერმინალი 61 მილიონი ევრო, რუსთავი წითელი ხიდის მაგისტრალი 115 მილიონი ევრო, ალგეთის სადახლოს პროექტი 90 მილიონი ევრო. სადახლოს მეგობრობის ხიდი 6 მილიონი ევრო. ეს არის ის ჩამონათვალი, რომელიც განაახლა, როგორც გითხარით, ევროკავშირმა წლის დასაწყისიდანვე, რომელიც პირდაპირ ებმის იმ თემას, რომელიც ერთ-ერთი მთავარი იქნება ამ ხნის განმავლობაში, მათ შორის ჩვენთვისაც.
და კიდევ რა იცვლება ბიზნესისთვის 2019 წლიდან და მე რა რომ ამ თემაზე 28 იანვარს ვსაუბრობთ. მე მგონი ყველას გამოგადგებათ ინფორმაცია, რომელსაც ახლა კიდევ ერთხელ გადავივლით. 2019 წლის დასაწყისიდან საქართველოში დაგროვებითი საპენსიო სისტემა მოქმედდა. რეფორმის ფარგლებში პენსიის დაგროვება სავალდებულო გახდება 40 წლამდე ასაკის დასაქმებულებისთვის, 40 წელს გადაცილდებულთათვის სისტემაში ჩართვა ნებაყოფლობითი იქნება. ყოველთვიურად დასაქმებულის ხელფასის 6% გადაირიცხება საპენსიო ფონდში, თუმცა მოქალაქეს მხოლოდ 2%-ის გაღება მოუწევს, 2% დამსაქმებლის და სახელმწიფოს გადასახდელია ამ ამბავში. ამ რეფორმაზე ბევრი ვისაუბრეთ. და კიდევ უფრო მეც ვისაუბრებთ, თუმცა უმთავრესი რაც ხელისუფლებამ უკვე ცალსახად დააშავა ამ თემაზე, მოსახლეობის და ბიზნესის არასათანადო ინფორმირებაა, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ არსებობს საინიციატივო ჯგუფები, რომელთაც უკვე საკონსტიტუციო სასამართლოსაც მიმართეს, სადაც უმბნობენ, რომ ეს ფაქტიურად ახალი გადასახადია მოსახლეობისთვის, რაც ცალსახად ეწინააღმდეგება კონსტიტუციას და მის ცალკეულ მუხლებს. ასევე 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდა ეროვნული ბანკის დებულება, რომლითაც ცეცხლის გამცემ ყველა ორგანიზაციას ევალება შეაფასოს მსესხებლის გადახდის უნარიანობა და არ გასცეს ფიზიკურ პირზე იმაზე მეტი სესხი ან დააკისროს სხვა ვალდებულება, მაგალითად თავდებობა, ვიდრე მას გადახდის რეალური შესაძლებლობა აქვს. 2019 წლის 1 იანვრიდან ნაღდი ანგარიშწორებისას დამგვალების მეთოდით იმოქმედებს, ხოლო უნაღდო ანგარიშწორება კვლავაც ერთი თეთრი სიზუსტით განხორციელდება. ამ ფულით, როცა სურსათ შეიძენთ, 2019 წლის 1 მარტიდან ამოქმედება პროდუქციის ეტიკეტირების ახალი წესიც. სურსათის შესახებ ინფორმაცია არ უნდა იყოს შეცდომაში შემყვანილი, უნდა იყოს ზუსტი და მომხმარებლებისთვის ადვილად გასაგები. სურსათი არაა, მაგრამ მეტიც ჯანმრთელობისთვის ცალსახად საზიანოა და მავნე, თუმცა აქციზური განაკვეთის ცვლილებების გამო ერთნაირად გაძვირდა ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტის, ამას მწველები უკვე კარგა ხნის წინ შეატყობდით. კიდევ არის სიახლე, სოფლის მეურნეობაში ძროხები არ ეწევიან, მადლობა ღმერთს და 2019 წლის 1 იანვრიდან რძის გადამამუშავებელ საწარმოებს ეგზელება რძის შეძენა იმ ფერმერებისგან, რომელთა ცხოველები არ არის იდენტიფიცირებული სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ. ამ რეგულაციის მიზანი გახლავთ რძის და რძის პროდუქტების ხარისხიანობისა და კეთილსაიმედოობის ამაღლება, ასევე დამსაქმებელი ვალდებულია სხვა შორის საკუთარი ხარჯებით მუშაობის პერიოდში დასაქმებულთათვის შეიძინოს უბედური შემთხვევის დაზღვევა. ეს მუხლის შრომის უსაფრთხოების კანონში ძალაში 2019 წლის 1 იანვრიდან შევიდა და შესაბამისად ის უკვე მოქმედებს. ამასობაში სატელევიზიო ეთერით არ ყოფნის პერიოდში BMG-ს კიდევ ერთმა ექსკლუზივმა იბარტყა და ჩვენს მიერ დეკემბრის დასაწყისში დაანონსებული არჩილ გაჩეჩილაძე გახდა საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოს რჩეული ბანკის დირექტორის პოზიციაზე. არჩილ გაჩეჩილაძემ დაიწყო უკვე გასულ კვირაში საქმეების გადმობარება კახა კიკნაველიძისგან, რომელიც საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოს მრჩევლად რჩება და აგრძელებს ბანკში საქმიანობას. მე არჩილს და კახას ორთავეს წარმატებებს უსურვებ ამ ძალიან საინტერესო გამოწვევისას. და უკვე დროა როანა ლაპიაშვილი შემომიერთდეს, ანა დილამშვიდობის. როგორ ზრდავს? არაჩვეულებრივად, იმედია მაყურებელიც ესვე არაჩვეულებრივად იგრძნობს თავი და მით რაც თავარია, მათთვის საინტერესო და საქმიან ინფორმაციებს მიიღებენ. სასამართლო ახსენეთ და მართალია ვერ მოვახერხებ სრულად ყველა თემის დაფარვას, რაც 2019 წლის პირველივე საათებიდან ჩვენი მკითხველისათვის მოამზადეთ. მაგრამ სატელევიზიო ეთერში დღეს ვეცდებით, რომ გამოვარჩიოთ რამდენიმე ინფორმაცია და მოდი Heritage Foundation-ის ბოლო განახლებული ინდექსი დავიწყოთ. მსოფლიოში ეკონომიკური თავისუფლების ყოველწლიურ ანგარიში საქართველოს ეკონომიკური თავისუფლებით მე-16 ადგილი დაიკავა ამჯერად მსოფლიოს 186 ქვეყანას შორის. პოზიცია წინა წელთან შედარებით ჩვენმა ქვეყანამ არ შეიცვალა. სარეიტინგო ქულა 75.9%-ია და 3/10 ქულით არის გაუარესებული მაჩვენებელი, მაგრამ როგორც გითხარით, ეს გაუარესება არ ასახულა რეიტინგში საფეხურის ცვლილებაზე. ანგარიში ქვეყნები 4 ძირითადი კრიტერიუმით ფასდებიან. ესენია კანონის უზენაესობა,
უზენაესობა, მთავრობის სიდიდე, რეგულაციური ეფექტიანობა და თავისუფალი ბაზრები. მოკლედ, ბევრი საინტერესო დეტალია და ამ დეტალების ჩაშლა ვფიქრობ მაყურებლისათვის ასევე მნიშვნელოვანი იქნება. კი, კანონის უზენაესობის კრიტერიუმი კი შემდეგ ცვლადებს აერთიანებს, საკუთრების უფლებების დაცვა, მთავრობის ინტეგრაცია, სასამართლოს ეფექტიანობა, სწორედ ამ კრიტერიუმში გაუარესებულ მაჩვენებელს უკავშირდება საქართველოს სარეიტინგო ქულების შემცირება, ანგარიში აღნიშნულია, რომ პოლიტიკური ზეწოლა კვლავ ემუქრება სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას, ამასთან საქართველოს წვლილი შეიტანა დიდიც, როგორც აღნიშნულია, კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით, თუმცა მაღალი რანგის საჯარო მოხელეების მხრიდან კორუფციის ფაქტები კვლავ პრობლემად რჩება. მთავრობის ზომის ყველა კრიტერიუმში საქართველოს პოზიციები გაუმჯობესდა. ქვეკრიტერიუმები მოიცავს სამთავრობო ხარჯებს, ფისკალურ სიჯანსაღესა და საგადასახადო ტვირთს, აი რაც შეეხება რეგულაციებს, რეგულაციების ეფექტურობის კრიტერიუმს, უпростоრად ამ შემთხვევაში საქართველოს სარეიტინგო ქულა გაუარესდა, როგორც სამუშაო ძალისა და მონეტარული თავისუფლების ქვეკრიტერიუმებში, ასევე ბიზნესის თავისუფლების ქვეკრიტერიუმში. Social Heritage Foundation-ი აღნიშნავს, რომ საქართველოში ლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკაა და ქვეყანაში ბიზნესის დასაწყებად მხოლოდ 2 დღე და 2 პროცედურა არის საჭირო. ამასთან არაა მოთხოვნა მინიმალურ კაპიტალზე, თუმცა სამუშაო ბაზარს აკლია დინამიზმი. ეს დინამიზმი რას არ აკლია? ძალიან მაინტერესებს ამ თემაზე საუბარი Heritage-ის ანალიტიკოსებთან. თავისუფალი ბაზრების ქვეკრიტერიუმში ინვესტირება ხელისუფლების კუთხით საქართველოს პოზიციები უცვლელია, გაუმჯობესდა ფინანსური თავისუფლების სარეიტინგო ქულა და 70 შეადგინა. ანგარიში აღნიშნულია, რომ საქართველოს გარკვეული შეზღუდვები დააწესა უცხო ქვეყნის მოქალაქეების მხრიდან მიწების შეძენასთან დაკავშირებით. საბანკო სექტორი ქვეყანაში ვითარდება, თუმცა კვლავ სუსტია საფონდო ბირჟა და კაპიტალის ბაზარი. ამას ჩვენი მაყურებელი ალბათ ყოველდღიურად სხვა თემიდან გამომდინარე თავადაც მიხვდება, თუმცა ფაქტი არის, რომ ეს რეიტინგი ბევრ მნიშვნელოვან საკითხს აჯამებს და ჯამში საქართველოს სარეიტინგო ქულა მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელზე მაღალია, თუმცა ბოლო 3 წლის განმავლობაში 2019 წლის რეიტინგში ყველაზე ცუდი პოზიცია აქვს ქვეყანას დაკავებული. თუ კი წელს საქართველოს სარეიტინგო ქულა იყო, როგორც გითხარით, 75.9, 2018-ში ეს ქულა 76.2 შეადგენდა. 2017-ში კი 76 ქულას ვაგროვებდით. წლევანდელ რეიტინგში ყველაზე მეტად სასამართლო ეფექტურობის სარეიტინგო ქულა შემცირდა და მან 54.6 ქულა შეადგინა. კლება თითქმის 10 ქულაა, 9.6 უფრო დაზუსტებით რომ გითხრათ. ყველაზე დიდი გაუმჯობესება ქვეყანამ ფინანსური თავისუფლების კრიტერიუმში აჩვენა, აქაც 10 ქულით წავიწიეთ წინ და ჯამში 70 ქულა მოვაგროვეთ. რეგიონის ქვეყნებს შორის, რომელიც ჯამში 44 ქვეყანას აერთიანებს, საქართველოს მერვე ადგილი დაიკავა. ამასაც თუ იტყვიან, რომ რეგიონში პირველები ვართ, ზუსტად იცოდეთ, რომ მერვე ადგილზე ვართ. წელს რეიტინგში პირველი ადგილი ჰონკონგს ერგო და მას სინგაპური და ახალი ზელანდია მოსდევენ. ამ ქვეყნებს ჯერჯერობით ვერც კი ვეჯიბრებით. მოკლედ მოსაყოლე ბევრი გვაქვს, მაგრამ მოდი მივხედოთ ახლა ბიზნესის ამბებს ბარემ. საბანკო სექტორის მთლიანმა საკრედიტო დაბანდებამ 2019 წლის 1 იანვრისთვის 26 მილიარდ 600 მილიონს გადააჭარბა. ლარზეა საუბარი. ესპანური კომპანია საქართველოში ქარის და მზის ელექტროსადგურებით დაინტერესდა და ეკონომიკის სამინისტრო კი ბლექსი არენას დირექტორს ეძებს და ამაზე აცხადებს ოფიციალურ ვაკანსიას. ტრადიციულად ბიზნეს სიახლეებს დავიწყებ, თუმცა საქმიანი ადამიანებისათვის დღის წესრიგის სწორად დასაგეგმად პირველ რიგში აუცილებლად გასათვალისწინებელი ამბავია ის ცვლილება, რომელიც რამდენიმე თვის განმავლობაში თბილისში ვახუშტის ხიდის რეაბილიტაციის გამო იმოქმედებს. სარეკონსტრუქციო სამუშაოებიდან გამომდინარე, ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის ხიდზე მოძრაობა სამხრივად შეზღუდულია და უკვე გუშინდლიდან ავტოტრანსპორტისათვის გადაადგილება შესაძლებელი მხოლოდ ვახუშტის ხიდიდან სააკაძის მოედნის მიმართულებით იქნება. თბილისის მერიის ინფორმაციით, დროებით შეიცვლება ვახუშტი ბაგრატიონის ხიდზე მოძრავი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მარშრუტებიც, მაგალითად 51 ნომერი ავტობუსი და მიკროავტობუსები სააკაძის დაღმართიდან მტკვრის მარჯვენა სანაპიროს დაუკავშირდებიან, ლაგუნა ვერესთან გმირთა მოედნისაკენ აუხოვენ და გაევლიან ცირკის მიმდებარე ტერიტორიას. გადაკვეთენ თამარ მეფის ხიდს, რის შემდეგაც უკვე მოძრაობას დადგენილი სქემით გააგრძელებენ. ვახუშტი ბაგრატიონის ხიდზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები 5 თვის განმავლობაში გაგრძელდება. სიახლეები საქმის კურსში მუდმივად იქნება ჩვენი მაყურებელი. სქემები განახლდება, როგორც თბილისის მერია ამბობს და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება თითოეული საქმიანი ადამიანისათვის დღის სწორად დასაგეგმად ამ ინფორმაციის ჩვენთან ერთად განახლება.
მოკლედ, ბოლო განახლებული ინფორმაციით 2018 წლის დეკემბერში საქართველოს ეკონომიკამ ქვეყნის კერძო ბანკებისაგან 48,100,100,000 ლარი ისესხა. შედეგად საბანკო სექტორის მთლიანმა საკრედიტო დაბანდებამ 2019 წლის 1 იანვრისათვის 26 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. დეკემბერში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 159,3 მილიონი ლარით, ანუ 1,4%-ით, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 321 მილიონი ლარით, ანუ 2,2%-ით გაიზარდა. რეზიდენტი იურიდიული პირებისათვის 2018 წლის დეკემბრის ბოლოს კომერციულ ბანკებს ეროვნული ვალუტით გაცემული ჰქონდათ ჯამში 3 მილიარდ 400 მილიონი ლარის მოცულობის თანხა და უცხოური ვალუტით 8 მილიარდ 100 მილიონი ლარის მოცულობის სესხი. 2018 წლის დეკემბრის განმავლობაში 1,6%-ით, ანუ 223,5 მილიონი ლარით არის გაზრდილი რეზიდენტი ფიზიკური პირების დაკრედიტების მოცულობა და მიმდინარე წლის 1 იანვრისათვის 14 მილიარდ 200 მილიონი ლარი შეადგინა. 1 იანვრისათვის მთლიანი სესხების ლარიზაციის კოეფიციენტი კი 42,96% იყო. 1 დეკემბრის მდგომარეობასთან შედარებით ლარიზაცია შემცირებულია 18% პუნქტით. რაც საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობას შეეხება, მან 2019 წლის 1 იანვრისათვის 23 მილიარდი ლარი შეადგინა, ანუ 1 მილიარდი ლარით მეტი, 4,7%-ით მეტი 1 დეკემბრისათვის არსებულ მონაცემებთან შედარებით. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, დეკემბერში წინა თვესთან შედარებით ადგილი ჰქონდა ვადიანი დეპოზიტების კლებას 126 მილიონ 200,000 ლარით, ანუ დაახლოებით 1%-იან კლებაზეა საუბარი. მოთხოვნამდე დეპოზიტები კი გაიზარდა მილიარდ 200 მილიონი ლარით, ანუ 13,8%-ით. ეროვნული ბანკის ინფორმაციითვე დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა წლის 1 იანვრისათვის 36,9% შეადგინა. გასული კვირის მიწურულს საგამოფენო ცენტრში ექსპო ჯორჯია მწვანე პოლიტიკის ინიციატივის ფარგლებში ატმოსფერული ჰაერის დაცვის პოლიტიკის პრეზენტაცია შედგა, სადაც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ განხორციელებული ღონისძიებების ანგარიშის და სამომავლო გეგმების წარდგენასთან ერთად ატმოსფერული ჰაერის ხარისხის პორტალის ERGO-G წარადგინეს. ჰაერის ხარისხის პორტალი ნებისმიერ დაინტერესებულ პირს კი შესაძლებლობას მისცემს, რომ უწყვეტად მიიღონ ინფორმაცია ჰაერის ხარისხის შესახებ საქართველოს ყველა იმ ქალაქიდან, სადაც ჰაერის ხარისხზე დაკვირვება მიმდინარეობს. სამინისტროს ინფორმაციით, მოლაპარაკება ევროპის გარემოს დაცვის სააგენტოსთან გრძელდება, რომ საქართველოს ატმოსფერული ჰაერის მონაცემები ჰაერის ხარისხის ევროპულ პორტალზე უწყვეტ რეჟიმში იყოს საქართველოსთან ერთად წარმოდგენილი. ამ პრეზენტაციაზე პრემიერმა საქართველოში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ საწვავის ხარისხის გაუმჯობესება არის ერთ-ერთი აუცილებელი წინაპირობა ჰაერის დაბინძურებასთან დაცვის თვალსაზრისით. ბახტაძე ამბობს, რომ შემუშავებულია ახალი რეგულაციები მსხვილი სამრეწველო ობიექტებისათვის, რაც თანამედროვე ევროპული ნორმების დაწესებას ითვალისწინებს. წელს სრულად ამოქმედა ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების სისტემა და ეტაპობრივად მოხდება ავტოპარკის ეგრეთ წოდებული გაახალგაზრდაობა, აღნიშნავს პრემიერი. კიდევ ერთი სიახლე, რომელზეც უკვე გარემოს ზიანის შემცირების მხრივ მნიშვნელოვან ფაქტორზე ისაუბრა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა, ის არის, რომ წლის ბოლოდან საქართველოში დიზელის საწვავის ხარისხის ნორმა ევრო 5 იქნება. როგორც ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის გარემოზე ზიანის შესამცირებლად. 2019 წლის 1 იანვრიდან დიზელის ხარისხი ევრო 4 ნორმამდეა გაზრდილი, რაც შეეხება ბენზინს, ის 2017 წლიდან ქვეყანაში ევრო 5-ის სტანდარტით მოიხმარება. პრემიერმა და მთავრობის სხვა წევრებმა თბილისში დაბრუნებამდე დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში რამდენიმე შეხვედრა გამართეს, მათ შორის ფილიპსთან, რომელიც ადმინისტრაციის პრესამსახურის ინფორმაციით მზად არის საქართველოს მთავრობას ენერგოეფექტურობის სტრატეგიის განხორციელებაში დაეხმაროს. პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძისა და ფილიპსის აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრისას აღინიშნა ისიც, რომ საუბარია ქუჩებისა და ძეგლების ენერგოეფექტურ განათებაზე. პირველ ეტაპზე დედაქალაქში კი შემდეგ უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა განხორციელდეს პროექტი. პრემიერის პრესამსახურის ინფორმაციით შეხვედრაზე საუბარი მთავრობის მწვანე ეკონომიკის კონცეფციაზე იყო, რაც მათ შორის ორგანული წარმოების განვითარებას გულისხმობს. ასევე განიხილებოდა ფილიპსის ტექნოლოგიების გამოყენების შესაძლებლობები ორგანული წარმოების ხელშეწყობაში.
საქართველოს თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი ბაჩიაშვილმა კი დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში მსოფლიოში წამყვან მსხვილი კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრებისას რამდენიმე თემაზე გამართა საუბარი. ბაჩიაშვილი ამბობს, რომ ერთ-ერთი ინვესტორი, რომელიც საქართველოში ქარის და მზის ელექტროსადგურებით დაინტერესდა, ესპანური კომპანია აკოინაა. დავოსის ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში შევხვდით რამოდენიმე ძალიან საინტერესო კომპანიას სხვა დარგებში. ერთ-ერთი იყო აქსიონა, რომელიც არის ესპანური კომპანია, რომელიც მოღვაწეობს ენერგეტიკის სფეროში, დაინტერესდა საქართველოში ქარის და მზის ელექტროსადგურებით, უფრო ქარის ელექტროსადგურით და გადავწყვეტთ, რომ მომავალი 2 კვირის განმავლობაში ისინი გამოგზავნიან თავის წარმოადგენლებს, რათა უფრო დეტალურად გავიაროთ ეს პოტენციალი. ასევე შევხვდით VPS Healthcare, ეს არის ჟანდაცვის სფეროში ძალიან საინტერესო კომპანია, რომელიც გარდა ჰოსპიტალების მუშაობს სამედიცინო განათლების სფეროში. ასევე გუშინ ჩავატარეთ ძალიან საინტერესო შეხვედრა 3 სხვადასხვა კომპანიასთან, რომლებიც მონაწილეობენ გემშენებლობაში და მცირე და საშუალო ზომის ნაოსნობაში. დავოსში ყოფებოდა ეკონომიკის მინისტრიც, ამასობაში მისი უწყება ბლექსი არენას ხელმძღვანელს ეძებს. ექს-დირექტორი ანიკა ველიშვილი კი მთის კურორტების განვითარების კომპანიის დირექტორის მოადგილედ დაინიშნა. BMG-ს ეს ინფორმაცია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში დაუდასტურეს. ბლექსი არენას დირექტორის თანამდებობაზე კონკურსია გამოცხადებული, უწყებამ თანამდებობაზე საჭირო კადრის შესარჩევად განცხადება ჯობსჯიზე 21 იანვარს განათავსა, წინადადებების მიღება კი 31 იანვრამდე გრძელდება. ანაზღაურება მითითებული არ არის და წერია, რომ სარგო კანდიდატის კვალიფიკაციის და სამუშაო გამოცდილების შესაბამისად განისაზღვრება. სავალდებულო მოთხოვნების ჩამონათვალში კი ხვდებით რამდენიმე კრიტერიუმს, მათ შორის უმაღლესი განათლების აუცილებლობას, სამუშაო გამოცდილებას ღონისძიებების ორგანიზებისა და მომსახურების, პიარის, მარკეტინგის, ტურიზმის ან კულტურის სფეროში, მენეჯერად მუშაობის 5 წლიან გამოცდილებას, ინგლისური ენის ბრწყინვალე ცოდნას და სხვადასხვა არასავალდებულო კრიტერიუმებსაც. გასული სატელევიზიო სეზონის განმავლობაში ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების აქტიური მაყურებლები უკვე თამამად იტყვიან, რომ მათთვის ინფორმაციები არა მხოლოდ ცენტრალიზებულად დედაქალაქიდან, არამედ დედაქალაქს მიღმა რეგიონებიდანაც უწყვეტად ხელმისაწვდომია. ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორების დამსახურებაც არის, სხვადასხვა მედია საშუალებებიდან, რომლებიც საინტერესო, მნიშვნელოვან და აქტუალურ თემებზე ყურადღებას ამახვილებენ. ყველა სიახლის თავმოყრა კი ვებგვერდზე Regions-ში ხდება. დაინტერესებული მკითხველი დარწმუნებული ვარ, რომ არც ამ პლატფორმას მოვაკლდება სიახლეებს. არც ჩვენ მოგაკლებთ მომავალში მით უმეტეს პარტნიორობას სამხრევი მემორანდუმით სულ რამდენიმე დღის წინ Publicity ჯგუფმა რეგიონულ მედია საშუალებების წარმომადგენლებმა და ბიზნეს მედია საქართველოს მემორანდუმით დავადასტურეთ. რა თქმა უნდა, მადლობა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში, რომელთა წარმომადგენლობის გარეშეც ეს არაჩვეულებრივი თანამშრომლობა ვერ შედგებოდა. სამხრივი მემორანდუმის გაფორმება მნიშვნელოვანი არის როგორც Publicity ჯგუფისთვის, ასევე ბიზნეს მედია ჯგუფისთვის და რეგიონალური მედია საშუალებებისთვის, რადგან ერთის მხრივ ეს საშუალებას აძლევს რეგიონალურ მედიას მთელი საქართველოს მასშტაბით ფართო საზოგადოებას გააცნოს ის სიახლეები, რომელიც იმ რეგიონში ხდება ზოგადად. ძალიან კარგი პროექტი არის. ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში რაც შეეხება ინფორუსთავისთვის რა არის სასარგებლო. კარგი არის ის, რომ გარდა თქვათ რუსთავისა და რეგიონისა კიდევ უფრო ფართოდ მიეცემა ჩვენს მკითხველს საშუალება, რომ კარგად და ასე თქვათ საფუძვლიანად კიდევ ერთხელ სხვა თქვათ ამ შემთხვევაში ალტერნატიულ პორტალზე წაიკითხოს ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაციები და არა მარტო ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაციები ერთ პორტალზე წაიკითხოს ყველა რეგიონის ინფორმაცია. რაც შეეხება თვითონ ასე თქვათ მკითხველს, როგორც გითხარით, მოსახერხებელი არის ეს პორტალი. აქვე ქუთაისიდან გავაახლებ ამბებს. New Press-ი ხმაურიანად განახლებული თეთრი ხიდის დაზიანების ფაქტზე ქუთაისის მერის ზედამხედველობის სამსახურის უფროსის განმარტებას ავრცელებს. ზვიად ჯავახიამ თქვა, რომ შუშის ზედაპირის დამტვრევის მიზეზი ბავშვების ხტუნაობა გახდა. მისი თქმით, გამოძიება ჩატარდა და იდენტიფიცირებული არიან პირები, ვინც ახლად რეაბილიტირებული თეთრი ხიდი დააზიანეს. ქუთაისის მერის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი იმასაც ამტკიცებს, რომ მომხდარის მიუხედავად და არსებული ბზარების მიუხედავად ხიდი უსაფრთხოა და გადაადგილების პრობლემა არ შეიქმნება. ბავშვებმა დააზიანეს თეთრი ხიდი, მაგრამ როგორც ამბობენ, მაინც უსაფრთხოა.
პიკასოს ბიჭები. ეგენი იქნებოდნენ ყველანი. ფაქტი არის საინტერესო, რომ გამოძიება დაადგინა ბავშვებმა იხტუნავეს ტექნიკაზე. ვახერხებთ, რომ ზედამხედველობის სამსახურში წავს ნიჭიერი და იუმორით სავსე ზედამხედველები და ბიუროკრატები, ასე რომ ქუთაისის წარმატებებს ვსურვებ. ქუთაისის წარმატებები, მაგრამ კახეთს ვერ გამოვტოვებდი ვერაფრით. გურჯაანის მუნიციპალიტეტის კოლონდელი სააღმზრდელო დაწესებულებების თანამშრომლების სახელმწიფო ფონდი იცვლება. სპექტრთან საუბარში გაერთიანების დირექტორი ლელა თეოდორაშვილი ამბობს, რომ ბიუჯეტი 250.000 ლარით გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფრასტრუქტურის გაახლებასა და შევსებასთან ერთად საკადრო შემადგენლობაც შეიცვლება და გაიზრდება. რაც შეეხება უკვე დასაქმებულთა ხელფასებს, თეოდორაშვილის განმარტებით, ხელფასის მატება შემდეგი პრინციპით არის დაგეგმილი. 38-40% მოემატება ტექნიკურ პერსონალს, 30% მენეჯერს და აღმზრდელს, მაგალითად თუ აღმზრდელის თანაშემწის ხელზე ასახები ხელფასი 180 ლარი იყო, ის სულ მცირე 250 ლარი უნდა გახდეს, აღმზრდელების ანაზღაურება კი 300 ლარის ნაცვლად 360 ლარამდე უნდა გაიზარდოს. მისივე თქმით, ამ ყველაფრისათვის, რა თქმა უნდა, საკმარისი თანხები არ არის, თუმცა კიდევ იქნება დამატებითი თანხებიდან, ყველაფერი გაკეთდება მერიასთან ერთად, რომ 1 თებერვლიდან თანამშრომლებმა უკვე მომატებული ხელფასები აიღო. მართალია ახალი წელი როგორც იქნა დასრულდა და იმედია უქმეების გამოყოლილი სიზარმაცე საქმიანად და სრულად დაიძლია, თუმცა ბედნიერი ამბების გაზიარების უფლებას მაინც ვიტოვებთ. კომპანია კიუნეთმა ქარელის რაიონში დევნილთა დასახლების საახალწლო განწყობა სიურპრიზების მოწყობით აამაღლა და ბავშვების ჩაფიქრებული სურვილების მიხედვით კი ყველა ის ნივთი და ტკბილეული გააჩინა, რომლებიც მათ თოვლის ბაბუას საახალწლო პერიოდში სთხოვეს. სოფელ ახალსოფლის დევნილთა დასახლებას ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა და ამბავი სიუჟეტად მოგვიბზადა. ქარელის რაიონის სოფელ ახალსოფლის დევნილთა დასახლებას კიუნეთ საქართველოს წარმომადგენლები ეწვივნენ და ბავშვებს სიურპრიზები მოუწყეს. შობა ახალი წლის განწყობის ასამაღლებლად კომპანია კიუნეთმა ღონისძიება დეკემბრის ბოლოს დაგეგმა და ახალ წელს დევნილთა დასახლებაში ბავშვებს ყველა სურვილი აუსრულდათ. ეს გარკვეული გაგრძელება იყო იმ ღონისძიებისა, რომელიც ჩვენ ჯერ კიდევ 12 დეკემბერს დავიწყეთ. ანუ მოვედით და თოვლის ბაბუის საფოსტო ყუთში ყველა ბავშვმა თავის სურვილი დაწერა და ჩააგდო, რათა თოვლის ბაბუას ესრულებდა ეს საჩუქრები მათთვის მოეტანა. დღეს მათთვის ეს ჯადოსნური დღე ახრა, ესრულების აღსრულების დღე არის და შესაბამისად თოვლის ბაბუა ჩამოვიდა მათთან და ეს საჩუქრები ჩამოუტანა და უსურვა ბედნიერი ახალი წელი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომპანიამ ზოგადად აკეთოს ქველმოქმედება და ჩვენი კომპანიის შემთხვევაში ეს არის უკვე მერამდენე შემთხვევა, როდესაც ჩამოვდივართ ბავშვებთან, მათთან ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ქველმოქმედება და დახმარება და კომპანია რა თქმა უნდა გქონს პასუხისმგებლობას ესეთი ადამიანების მიმართ. დევნილთა დასახლებაში ერთი დღე სრულად განსხვავებული იყო ბავშვებისთვის სურვილების ახდენის, ბევრი ტკბილეულის მიღების და საყვარელ გმირთან შეხვედრის ჯადოსნურ დღედ იქცა. რა გქვია მითხარი? ნიკა ტოროშელიძე. ნიკა ტოროშელიძე. ეს არ გინდოდა შენ? ეს მინდოდა. ხოდი შენია ეს მე. და ეს არ მინდოდა. გქონდეს მე. შეიძლება და არ ყავს? არა, ვინმე საჩუქრი შენ მეგობარს? ხა, მაიკოს ვახდე. მაიკოს საჩუქრი. მე მომიტანა ასაწყობის საათი, პულტიანი მანქანა და წიგნი. შენ რა მოგიტანა? ლეგო კუბიკები და ის. საათი და ეგ გინდოდა რომ თოვლის ბაბუას ახალ წელს მოეტანა შენ? ეს არა, პულტიანი მანქანა და გლობუსი. ამას უნდოდა. შენ იცი ვის რა უნდოდა? ყველასი იცი? არა, ყველასი არა. ამან თქვა. კომპანია კიუნეთისთვის მნიშვნელოვანია ასეთი სახის ღონისძიებების ჩატარება და შესაბამისად წლის განმავლობაში მსგავსი საქველმოქმედო ღონისძიებები კომპანიას უკვე დაგეგმილი აქვს. საკმაოდ ბევრი სიახლე დაგროვდა იანვრის თვეში, მათ შორის საქართველოს საფონდო ბირჟაზეც მინდა გითხრათ და მათ გასაცნობად ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა მოვიწვიო, რომელიც თქვენთვის ტრადიციულ მოხილვებს გააგრძელებს ორშაბათობით. ლევან, დილამშვიდობის რა სიახლეები გვაქვს? მოდი მოვუთხოთ ყველამ ერთად BMG-ს მსმენელს, მაყურებელს და მკითხველს.
რამდენიმე პოზიტიური სიახლე გვაქვს საქმიანი დილის ერთგული მაყურებლისთვის. დეკემბრის ბოლოს ერთდროულად ორი ქართული კომპანიის ობლიგაცია განთავსდა საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ესენი გახლავთ სააქციო საზოგადოება ქართული ლუდის კომპანია, ანუ ზედაზენი და ლისი დეველოპმენტი. კომპანია ზედაზენმა 5 წლიანი 25 მილიონი ლარის ღირებულების ობლიგაციები განათავსა ბირჟაზე, რომელიც განთავსების აგენტიც TBC კაპიტალი იყო. ფასიანი ქაღალდები A კატეგორიის ლისტინგში იქნება განთავსებული. რაც შეეხება ლისი დეველოპმენტს, მისი ობლიგაციები უცხოურ ვალუტაში, ანუ დოლარშია დენომინირებული და ჯამური ღირებულება 12 მილიონ დოლარში ადგენს ვადაკის 3 წელს. ზედაზენის ფასიანი ქაღალდებისგან განსხვავებით, მისი მონახვა B კატეგორიაში შეგეძლებათ. შეგახსენებთ, რომ ჯამში საქართველოს საფონდო ბირჟაზე 37 ფასიანი ქაღალდია განთავსებული, აქედან 9 A კატეგორიას ეკუთვნის, 8 B-ს, ხოლო დანარჩენი არასალისტინგო კატეგორიის საკუთრებაა. საინტერესოა, რა გარიგებები დაიდო იანვრის თვეში, დავიწყოთ სავაჭრო სესიებით, სადაც მხოლოდ Liberty ბანკის აქციებზე შეინიშნებოდა აქტიურობა. ამ დროის განმავლობაში მისი 214,000-ზე მეტი აქცია გასხვეს და ერთი აქციის საშუალო შეწონილი ფასი დაახლოებით 3.5 თეთრი იყო, ამიტომ ჯამურ ღირებულებამ 7688 ლარი შეადგინა. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ფიქსინგს, ლარში სააქციო საზოგადოება ტრანსმიშენის ფასიან ქაღალდებზე დაიდო გარიგება, გასხვის და 1228 აქცია 2206 ლარად, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. გარიგებებმა დოლარში საკმაოდ სოლიდური თანხა 560,000 დოლარზე მეტი შეადგინა, ძირითადი აქტივობა ტრადიციულად იმ კვადრატისა და შეფასეს საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფასიან ქაღალდებზე მოდის, სულ გასხვის და 554 ფასიანი ქაღალდი, აქედან 193 ობლიგაცია იმ კვადრატს ეკუთვნის, დანარჩენი კი საქართველოს სალიზინგო კომპანიის რაც შეეხება სხვა სიახლეებს, სააქციო საზოგადოება ოქსინო აქციონერთა საერთო კრებას ჩატარებას აანონსებს, რომელიც 5 თებერვალს გაიმართება. შეხვედრაზე წარადგენენ 2018 წლის ფინანსურ ანგარიშს და განიხილავენ მიმდინარე საკითხებს. მიმოხილვის დასასრულს ვნახოთ, როგორია ბირჟის მონაცემები. თვის დასაწყისიდან დაახლოებით 6 პუნქტითაა დაცემული ბირჟის ინდექსი JSX და ის ამჟამად 138 ერთეულისგან შედგება. რაც შეეხება ბირჟის კაპიტალიზაციას, 31 დეკემბრის მონაცემებით ის 1 მილიარდ 963 მილიონი ლარია. აქვე მაყურებელს ვეთქვი, რომ მომავალ კვირას კვლავ გავაგრძელებთ ქართული კომპანიების განხილვას უკვე ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ასე რომ დაგველოდეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის დროც დადგა ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთის მხრივ ზოგან ნალექი და მაღალმთაში თოვლის სახით. აღმოსავლეთში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება. ბათუმში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში კი 16 გრადუსს ელოდებიან. არ უნდა გამოგრჩეს სანაკლია, სადაც 15 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურა და უნალექოდ ჩაევლის დღე. ქუთაისში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურული მაჩვენებელი, ზუგდიდში იწვიმებს და 16 გრადუსი იქნება, ოზურგეთში კი 17 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 12 გრადუსს ელოდებიან, გორში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 14 და მარნეულში 15 გრადუსია მოსალოდნელი. რუსთავში ასევე 15 გრადუსია დღის განმავლობაში ნავარაუდევი, ახალციხეში 12, ბორჯომში 12 გრადუსი იქნება, ბაკურიანში მხოლოდ 5 გრადუსია დღევანდელ დღეს მოსალოდნელი, ახალქალაქში 4 და სტეფანწმინდაში ჰაერი მაქსიმუმ 2 გრადუსამდე გათბება. მთელოში შედარებით თბილა, რა თქმა უნდა, 16 გრადუსია აქ ნავარაუდევი, რაც შეეხება დედაქალაქს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, მაგრამ მაინც უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და ჩრდილო-დასავლეთის ქარი იქროლებს. ტემპერატურა კი მაქსიმუმ 14 გრადუსი იქნება. ასეთი ამინდია დღევანდელ დღეს მოსალოდნელი 28 იანვარს. დაეცნობული ვარ, რომ ყოველ დღეს საქმიანი იქნება და ამინდის შესახებაც ინფორმაციის წინასწარ გათავისების შემთხვევაში ყველაფერს არჩეულებრივად დაგვეკმავთ. მოკლედ, ვიწყებთ საქმიან დილას, საქმიან დღეს და რა თქმა უნდა გადავხედოთ ჩვენ დღევანდელი სტუმრების ჩამონათვალს და იმ სპიკერებს, რომლებიც დღევანდელი დღის განმავლობაში დილიდან ჩვენთან ერთად იწყებენ დღეს საქმიანად. იანვარს დილას საქმიანად იწყებენ რომან კაკულიამ, ირაკლი ბურდილაძემ, თეიმურაზ კოპაძემ, მარიამ ადამია და მისი სტუმარი ცოტნე ჯაფარიძემ.
შემოგვიერთდებიან გელამღებრიშვილი, დავით ლომიძე, მორის მეგრელიშვილი, დილა საქმიანია, ტემი პირველზე. კითხულს არ გამორჩებოდა და გამოხმაურებაც მეტყოლებს იმაზე, რომ ურეაქციოდ არც ერთ მნიშვნელოვან ამბავს ჩაუვლია, მათ შორის პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადებაა, როცა რომენკაკულიამ უმუშევრობის კომპენსაციის მექანიზმის დანერგვის შესახებ ისაუბრა. მოგვიანებით მან BMG-სთან კიდევ ცვლად განმარტა, თუ რატომ ფიქრობს, რომ საჭიროა სახელმწიფომ ადრე თუ გვიან დანერგოს ეს მექანიზმი და ისაუბრა იმის შესახებაც, ვინ შეიძლება გახდნენ ამ კომპენსაციის ბენეფიციარები. იდეაში საუბარი არის, რომ ამ თემაზე დაიწყოს დისკუსია, ეს იყო მთავარი გზავნილი რომენკაკულიასგან, მაგრამ ეს ცხადია არ იქნება ერთადერთი თემა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ სტუდიაში დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარესთან. რომენკაკულია შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში და ის დილას ტრადიციულად საქმიანად იწყებს. დილა მშვიდობით და გმადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ საინტერესო 2019 გველის ვატყობ. ეს ამისი ყველა წინაპირობა არის ყველა მხრივ საკმაოდ საინტერესო იქნება, მაგრამ ამ სტუდიაში და BMG-ს ეთერებში ცხადია თქვენთან ერთად ძირითადად და თქვენი ინტერესიც ეგ არის ეკონომიკაზე და ბიზნესზე გამომახვილებთ ყურადღებას. რას პროგნოზირებთ მაინც ბატონო რომან 2019 წელს რა მხრივ, აი ყოველ მხრივ საინტერესო რითი იქნება და რას ელით როგორც კომიტეტის თავმჯდომარე? დიდი მადლობა როგორც ყოველთვის ამ შესაძლებლობისათვის. თქვენის ნებართვით ერთ-ორ სიტყვას არ შემიძლია ვთქვა ლევანთან დაკავშირებით, თუმცა ეს ის შემთხვევა, როდესაც რაღაც ტრაფარეტული სიტყვები რაოდენ გულწრფელად არ უნდა იყოს ნათქვამი, პრინციპში ვერ გამოხატავს ალბათ იმას, რაც თქვაც გვინდა. ერთადერთი რაც ასე დროს ყველამ უნდა გაიაზროს და ალბათ ასეც ხდება ხოლმე, რომ რა უაზრო რაღაცების გამო ჩვენ მტკნით ერთმანეთს გულს. მაშინ როდესაც სიცოცხლე შეიძლება ასე უეცრად შეწყდეს და იმ მომენტში თითქოს ყველა უცებ დავფიქრდებით ამაზე, მაგრამ ვერ ისე მალე გვავიწყდება ეს და სამწუხაროდ დაგვრჩენია გავაგრძელოთ ცხოვრება უკეთესი მომავლის იმედით, მაგრამ სამწუხაროდ ეს არავითარი შვება არ არის მისი ახლობლებისათვის. მეც აფერსავიტყვი სამწუხაროდ თელმა საქართველოს ნახეთ თქვენ როგორი სიყვარული გაატანა ამ ახალგაზრდა ადამიანს. რაც შეეხება 2019 წელს, ის ყველა მიმართულებით მნიშვნელოვანი იქნება. იმიტომ რომ მე როდესაც არა, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი უბრუნდა და მან ერთ-ერთი მისი განცხადების დროს თქვი, რომ ამ ფაქტურად უკანა ხიდები დაწვა ქართული ოცნებისთვის, განსაკუთრებით ეკონომიკური განვითარების ნაწილში. და ჩვენ ახლა გვაქვს დარჩენილი წინ ზუსტად ის დრო, როდესაც ან ვაჩვენებთ თუ რას ნიშნავს ის რადიკალური ცვლილებების სტრუქტურა მაინც და თეორიული ნაწილი მაინც და რა არის მიღწევადი ამ 2019 წელში წინააღმდეგ შემთხვევაში. მე არ ვიცი ხა მე პირადად მიჩნდება განცდა რომ რაღაცა გარკვეული მორალური ზურგიც სჭირდება სამომავლოდ რაღაცების გაგრძელებას და უფრო მეტი ამასთან დაკავშირებით საქმეები. თქვენის ნებართვით მოკლე კომენტარს იმ თემასთან დაკავშირებით გავაკეთებ და მე გადავიდე. თვითონ უმუშევრობის კომპენსაცია ეს არ იყო ის თემა, რომელიც ამ წუთას მე ინიციატივად მინდოდა მეკცია, ინიციატივად უფრო მინდოდა მეკცია კონკურენციის სააგენტოსთან დაკავშირებული თემები და პირველი ჩემი ინიციატივა სწორედ ეს იქნება, რომ კონკურენციას დაუბრუნდეთ ჩვენ ამ სააგენტოს ფუნქციებს და ასე შემდეგ, მაგრამ თავად ეს თემა გავააქტიურე ერთი მარტივი მიზეზის გამო, როდესაც მე ვფიქრობ რაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ როცა ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, რა თავარი გამოწვევა, ეს სიტყვა ხო ჩვენ ხშირად ხმარობთ, სულ ვცდილობთ ვიპოვოთ თავარი რაღაცაში. მე მაინც ძალიან დიდი დისკომფორტი მაქვს იმის გამო, რომ ჩვენი ეკონომიკური მოდელი ყაფიოდ ჩამოყალიბებული ჩვენ არ გვაქვს. არ გვაქვს ყაფიოდ ჩამოყალიბებული იმ დონეზე, რომ მას ჰქონდეს საერთო საზოგადოებრივი მხარდაჭერა და ის კონსენსუსი, რომლის გარეშეც ამ ქვეყნის განვითარება ვერ მოხდება და აქ უფრო ღმერთად თუ ჩავალთ ამ გაუგებრობის მიზეზი არის ერთი რამ, რომ
ლიბერალური ეკონომიკის მომხრეები ბოლომდე არ ამბობენ რაღაცას და პროტექციონისტული თეორიის მიმდევრებს კიდევ არ აქვთ პასუხები ასევე რაღაცებზე. და ეს დაუმთავრებელი ფრაზები, როგორც ერთი მიმართულებიდან, ასევე მეორე მიმართულებიდან, ქმნის იმას, რომ ჩვენ ვერ მივდივართ საბოლოო კონსენსუსამდე. ლიბერალური ეკონომიკაზე, როდესაც ვსაუბრობ და ღია ბაზრებზე, მე არაერთხელ მithქვამს ეს, რომ ჩვენ აქ მივედით არჩევანის არარსებობის გამოც კი. თავი რომ დავანებოთ, რამდენად მიზანშეწონილია ეს თუ სადა ვართ. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ამ ქვეყანაში იმ ადამიანებმა, ვინც ეხლა ცნობილი ფრაზა რომ გამოვიყენოთ, პირველი მილიონი სადიშოვეს თუ თავს დავანებებთ და მეორე კი ბატონო და ასე შემდეგო, იმათმა როგორც შეძლეს ბიზნესები, რაც შეიქმნა, რაც შესაძლებელი იყო ამ ქვეყანაში განსაკუთრებული ძალისხმების გარეშე უკვე არსებობს და ჩვენ ვხედავთ რომ ეს არ ყოფნის იმ დოლათის შექმნას რომ ჩვენ დანარჩენი სოციალური ვალდებულებების სახელმწიფომ შეასრულოს და განვითარებისაკენ წავიდეს, ხო? ასევე ხშირად ვამბობთ რა არის ჩვენი განვითარების ციფრი. ჩვენ ევროპაში ერთ-ერთი უკანასკნელ ადგილას ვდგომთ ქვეყანა ვართ განვითარების მიხედვით, რისი ძალიან აკალფე მაჩვენებელი თვითონ რომ არის ეკონომიკური ზრდის ციფრი, რა. ასეთ შემთხვევაში ჩვენ თუ არ ვიზიდავთ ინვესტიციებს, ესე იგი ჩვენ წინ ვერ მივდივართ და ინვესტიციების მოძრაობაზე როცა არის საუბარი, აქ ხო პირველი აქსიომა არის ბაზრებისადმი წვდომა. აქ თავდება ამ ალტერნატივის განხილვის ადმი რაიმე შეკითხვების დასმა საერთოდ. ეხლა ჩვენ თუ გვინდა რომ ეკონომიკური განვითარება ხო ეხლა ჩვენ ქართულ მოდელს ვერ მოვიბონებთ, ვინც ეკონომიკურად განვითარდა, ან კაპიტალი მოიზიდა, ან ტექნოლოგიები გაზარდა, ან თავისი მუშახელი აქცია კვალიფიციურად. მეოთხე ალტერნატივა არც კი არსებობს. ამ სამ წრეში ტრიალებს ეკონომიკური განვითარების მოდელების ალტერნატივები, ან კაპიტალს იზიდა, ან ტექნოლოგიებს და ან მუშახელის კვალიფიკაციას და მის რაოდენობას დი. დამთავრდა. აქედან გამომდინარე, ესე იგი, შენ 3 მილიონი ბანი ბაზრით რომ ვერ წახვალ წინ უკვე გასაგები ხდება და ის საერთაშორისო ხელშეკრულებები თავისუფალი ვაჭრობის, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ იმისათვის, რომ შევთავაზოთ პოტენციურ ადამიანებს, ვინც შეიძლება დაინტერესდეს საქართველოსის წვდომა ბაზრებისგან, ეს არის უალტერნატივო. დამთავრეთ აქ ეს საუბარი. ამიტომ ლიბერალური ეკონომიკის ეს ნაწილი არავითარ ეჭვს არ იწვევს, მაგრამ ჩვენ აღარ ვაგრძელებთ შემდეგ ამ თემას. არ ვაგრძელებთ თემას იმასთან დაკავშირებით, რომ ამას აუცილებლად შეიძლება მოყვეს დემოგრაფიული ცვლილებები, გარდაუვალი ნაწილია, რომ ამას აუცილებლად მოყვება კულტურული და ეთნიკური ცვლილებები და ეს გვეხამუშება ამ მიმდევრებს და მე ვისაც ეს არ მოსწონს, ის გამოდის უბრალოდ პროტექციონისტური იდეები, თითქოს ამაში იყოს მარტო ხსნა. ამ დროს აქ პროტექციონიზმის ის კლასიკური გაგება, როდესაც თითქოს საუბრობენ რაღაცა აჯეთ ვეღარც შეხვალ ალტერნატივობაზე, ამაზე იმიტომ ვილაპარაკე, რომ აქ ვეღარ შემოხვალ პროტექციონისტური იდეებით იმ მასშტაბით, რომელიც დაუშვათ შეიძლება თეორიულ ნაწილშიც კი არსებობდეს. და რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულება საზოგადოების, მას უნდა ქონდეს განცდა იმის, რომ მხოლოდ ინვესტორის და მხოლოდ თავისუფალი ბაზრის მხარეს კი არ იხედება ხელისუფლება, არამედ ის იხედება იმ შესაძლო ნეგატივების მხარესაც, რომელიც უალტერნატივოდ შეიძლება დადგეს ამ ასევე უალტერნატივ არჩევანის შემთხვევაში. მე ეს თემა ამიტომ შემოვიტანე, რომ მაგალითად ანტიდემპინგურ კანონმდებლობაზე როდესაც საუბრობ, მეგან არ მესმის რა შეიძლება ნეგატივი იყოს იქ დაუშვათ, მაგრამ თამდები მაგის, მაგრამ მე ვსაუბრობ პოლიტიკურ კონტექსტზე, როდესაც შენ მიდიხარ რეფორმებით, რომელსაც საზოგადოება არ მოყვება, იმიტომ რომ უნდობლობის მაღალი ხარისხი აქვს, შენს მიმართ რაღაცა ჩამოუყალიბდა, ეხლა დავანებოთ რისი ბრალია ეს. ისეთი თავი რომ შენ იხედები მხოლოდ ინვესტორისკენ, შენთვის თავია მხოლოდ ეკონომიკურის და ამას ეხლა რა შედეგები მოყვება, აქ თითქოს ამაზე არც კი ფიქრობ. აი ეს იყო ჩემთვის თავარი მოტივი, რომ საუბარი გამიხსნა მიმართულებით და რაზე შევთანხმდებით, ეს სხვა თემაა, მაგრამ ამიტომ ამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საერთო საზოგადოებრივი კონსენსუსის გარეშე ჩვენ ამ რეფორმებს ვერ განვახორციელებთ და დღევანდელი საზოგადოებრივი აზრი ასეთია. ის ფიქრობს, რომ ყველა ხელისუფლება ეხლა 9 წლის განმავლობაში როგორც დემოკრატია შეგვაძულეს ძალიან ბევრმა ადამიანებმა, მე არ მინდა რომ საბაზრო ეკონომიკად შევაძულოთ ეხლა საზოგადოება და ავტომატურად მივიდეთ მე ეკონომიკის იმ მოდელთან, რომელსაც არავითარი პერსპექტივა არ ექნება. ამიტომ ჩვენ თუ ჩამოყალიბებთ, რომ ჩვენ მივდივართ თავისუფალი ბაზრის პრინციპით, რომელიც თავისუფალი ბაზრის მიერვე მოგონილი დაცვის მექანიზმებს იყენებს ოპტიმალურად, ჭკვიანურად და გონივრულად, ყოველ შემთხვევაში კონსენსუსთან მისასვლელი გზა ეს უფრო ახლოს მგონია. ხვდებით, აი ეს იყო მოტივი იმის საიდანაც მე მოვდივარ ასეთ თემებთან და ამიტომ შემოვედი ხა რა გვაქვს პასუხი დაუშვათ იმ ადამიანებისათვის, ჩვენ მუშახელის გადინების ძალიან დიდი ეს გვემუქრება საფრთხე. იმ შემთხვევაშიც კი როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ და სწორად ვლაპარაკობთ, რომ განათლების გარეშე ალტერნატივა არ არის. არც ერთმა ქვეყანამ ვერ გააკეთა ვერაფერი, თუ მათ კვალიფიკაცია არ ამაღლა თავის მუშახელის, მაგრამ აი სწორედ დასაქმებას რო დაკარგავს ის მუშახელი, ის ყველაზე კვალიფიციური
აკციური ამ დროს შენთვის, ხო? ამიტომ გამოვყავი მე ეს სეგმენტი, როგორც დაცვის პირველ ეტაპზე ის ის საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც პირველ ნაწილში პირველი ეტაპზე, მოდით ამით დავიწყოთ 6 თვიდან ერთწლევიანი კომპენსაციით, რომ ეს ადამიანები არ გაგვექცენ ავტომატურ რეჟიმში საზღვარგარეთ, სამუშაო საძიებლად და აქედან არ გავიდეთ სამუშაო ძალა. თავსებადი გამოვა ერთის მხრივ ძალიან ამბიციური, მაგრამ მაც უკვე განაცხადი, რაც ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა დროში და ამ დროში ერთის მხრივ იმ მოდელზე ჩამოყალიბება თუნდაც რაღაცა დონის კონსენსუსი, საერთო კონსენსუსი, აი მართლა იდეალური იქნებოდა და მეორეს მხრივ იმ ნაბიჯების გადადგმა, რომელიც დააჩქარებს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. აი ეს თუ იხილება გუნდში, საიმისოთ რომ თქვენს მიერ ნახსენები, მათ შორის ის ეგრეთ წოდებული ბალიშები, თუნდაც იმ კომპენსაციის სახით, რომელიც თქვენ მე გიდასტურებთ, იდეის დონეზე გაქვთ გაჟღერებული ერთ-ერთთაგანი, მაგრამ პარალელურად ანტიდემპინგურისა, ანტიმონოპოლიური სამსახურის გააქტიურებისა და სხვა, აი ეს რამდენად ასე ვთქვათ თავსებადია დროში, რაიმე კონკრეტული ნაბიჯები ან ამაზე ხმამაღალი საუბარი თუ მიდის უკვე? საუბარი ერთადერთი ანტიდემპინგურ კანონმდებლობაზე იყო, სადაც ეკონომიკის მინისტრმა მითხრა, რომ ის ამ თვეში, როგორც დაიწყება სესია, აპირებს ამის შემოტანას და შემდეგ განვიხილავთ და ვიმჯერებთ ამაზე. დანარჩენზე მე პირადად ეხა დროში გაწერილი, რომელიც ამ სესიის პირობებში შეიძლება მოესწროს, ასეთი არ არის. მე ვაპირებ გავააქტიურო დისკუსიები თვითონ კონკურენციის სააგენტოს ფუნქციებთან დაკავშირებით და აქ კანონმდებლობის ცვლილება ეს ნამდვილად იქნება ჩემი ინიციატივა და სხვა თვითონ დროში ჩვენ რომ ვერ მივყვებით პროცესებს ეს შემიძლია დაგიდასტუროთ. კოორდინაციას და კომუნიკაციას როგორ აფასებ ბატონ რომან? ანუ მე მრჩება შტაბ-ჭრილება რომ ხშირ შემთხვევაში არა მხოლოდ საკანონმდებლოს და აღმასრულებელს შორის აღმასრულებელს შიგნითვე არის გარკვეული ხედვების განსხვავებულობა არის აბსოლუტურად ნორმალური. ჩვენ არ ვეკუთვნით იმ კატეგორიას, როცა თქვენს გუნდში მიდის მსჯელობა და ეს ზოგჯერ გარეთ გამოდის. ეს ნორმალურია, აბსოლუტურად, მაგრამ რამდენად მაღალია ეს კოორდინაციის ხარისხი, რომ გუნდში მაინც იყოს ეს ერთიანი ხედვა, ანუ მე აი ამის თქმა მინდა უკვე ეს ყველაფერი. საერთოდ ხედვას რაც შეეხება ახლა არ იქნება მართალი და არავინ არ დამიჯერებს რომ თქვა რომ ჩვენი გუნდი ახლა ეს არის გუნდის ფორმირების იდეალურ პრინციპებზე შერჩეული გუნდი. რა იყო ხა ამის მიზეზები ამაში შორს ნუწავალთ, მაგრამ პოლიტიკური თემაა. პოლიტიკური თემაა, მაგრამ ზოგადად არ შეიძლება გუნდში თუ გინდა რომ ერთობა იყოს, იქ ხედვების ნაწილში იმ თავითვე თუ არ არის ერთობა, ის იწვევს მე ძალიან რადიკალურ განსხვავებას სხვადასხვა მიმართულებებთან მიმართებაში, თორე როდესაც ჩვენ საგარეო პოლიტიკაზე, ეკონომიკურ მოდელზე, განათლების პოლიტიკაზე, იმ ასე იმ ტკივნეულ საკითხებზე, რომელიც აქტუალურია დღეს შენ საზოგადოებაში, ნამსჯელი გაქვს გუნდში გაერთიანებამდე და შენი პოზიციები უკვე შეჯერებული მე ასეთი ტიპის რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებები არ შეიძლება რომ წარმოიქმნას. ეს სამწუხაროდ თავისთავად მიანიშნებს იმას, რომ ეს კომუნიკაცია ნაკლები იყო, მაგრამ ეს ნაკლები იყო იმიტომ, რომ ჩვენი პოლიტიკური პროცესი ასეთია, ჩვენთან გუნდები იქნება რაღაცის წინააღმდეგ როგორც წესი და ამიტომ ამ პროცესის დასრულებისკენ უნდა წავიდეთ ახლა ჩვენ და მგონია რომ მაქვს იმედი, რომ ეს დისკუსია რაც ჩვენ გუნდში მიმდინარეობს, რომ დამთავრდეს ეს გარკვეული ტიპის ცვლილებებით შიგნით, ეს ხოლმე წაადგება პროცესი და არაპირიქით. ახლა მე თუ თანამოაზრეებს ვერ ხედავ იქ პირობითად ვამბობ, რა თქმა უნდა ახლა მე რაც უნდა დამჭირდეს იმის მაგრამ ვიღაცამ გამრიცხოს და მე თუ უნდა მივიღოს გადაწყვეტილება და წავედა ვეძებო ჩვენი თანამოაზრეები ვისთანაც კომფორტულად ვიგზნობ თავს და აუცილებელი არ არის ხელისუფლებაში ვიყო დღესვე შეიძლება ამ თანამოაზრეებთან ერთად მე უფრო კარგ პროცესებს ჩავუყარო დასაწაფუძველი და შემდგომში მოვიდე ხელისუფლებაში. რაც შეიძლება ახლა რაც შეეხება თვითონ ამ ისევ ამ ინიციატივას უბრუნდები ძალიან მინდა თქვენს და მსმენელს კარგად გამიგოს თუნდაც ამ მუშაობის კომპენსაციის დისკუსიის მიზანი მე ვთქვი პრინციპში ეკონომიკური მოდელის ჩამოყალიბებისათვის. მე ვხედავ რომ დისკრედიტაციას განიცდის ის მოდელი რომლისკენაც ჩვენ მივდივართ და რომელსაც უალტერნატივოა და სწორედ აი ამ დისკრედიტაციის ერთ-ერთ მიზეზად სწორედ ვხედავ საზოგადოების განცდას რომ ის შესაძლო ნეგატივები არის აბსოლუტურად ყურადღების მიღმა დარჩენილი ხელისუფლების მხრიდან. აი ამის აღმოფხვას ვცდილობ მე რა პრინციპით როგორ ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. თქვენც ახსენეთ რომ ეს დისკუსია მხოლოდ იწყება დაძნებული ვარ უფრო ცვლად და ბევრი მიმართულებით გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ. თუმცა მაინც მინდა რომ კონკრეტიკისაკენ წავიდეთ იმ ფონზე, როდესაც სოციალური შემწეობის გაცემასთან დაკავშირებით, მათ შორის საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან არაერთხელ მოგვისმენია რომ ხშირ შემთხვევაში, როცა სოციალური შემწეობა გარკვეულ თანხას აღწევს, ადამიანები დასაქმებაზე უარს აცხადებენ, იმიტომ რომ ურჩევათ რომ ის თანხა მიიღონ, ბევრი მიზეზით, მათ შორის მარტოხელადედებისათვის, რომელსაც მე ვხვდებათ რომ საკუთარი შვილებისათვის ძიძებიან სხვა ვთქვათ ხარჯები გაწიონ თუ კი თავად სამსახურში იქნება და
ასე შემდეგ. ის პერიოდი, რაც თქვენ დაასახელეთ, ქართულ რეალობაში და იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც იგივე სოციალურ შემწეობებთან დაკავშირებით არსებობს, რამდენად შეიძლება გახდეს იმის წინაპირობა, რომ გადინების შეწყვეტის პარალელურად შესაძლოა დასაქმებაზე უარის თქმის მიზეზიც იყოს ეს თანხები. დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. ახლა დროის სიმცირის გამო მე მხოლოდ ერთ ნაწილზე კონცენტრირდი. ცხადია, სოციალურმა აი დახმარების ფაქტორმა მთლიანად ორგანიზაცია უნდა განიცადოს. ეს არ შეიძლება ასე დარჩეს თუ ჩვენ ამ თემამდე მივართ. აქ სოციალურ შემწეობას უნდა იღებდეს შრომის უნარის არ მქონე ადამიანი. ძირითადად ეს ასე უნდა იყოს, როგორც წესი, მე ასე ვფიქრობ, ხოლო შემდეგ იმ თანხით და ასევე სხვა რესურსებითაც რომლის მოძებნასაც მე დაარწმუნებული ბიუჯეტი ჩვენ შევძლებთ. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება განხორციელდეს ეს. ეს ასევე მცირე მთავრობის პირობებში უნდა განხორციელდეს. მთავრობის მე ჩემს ბოლო გამოსვლაში შევეცადე მთელი ციკლი რაღაცნაირად ჩავამეყალიბებინა. ეს არ არის პროცესი, რომელსაც შეიძლება ხა ავტომატურად დღესვე მივარდე და აქ დაიწყო ამაზე ფიქრი. ამას წინ უნდა უძღოდეს რეალური შემცირება სამთავრობო სტრუქტურების. მე იმაზეც ვთქვი, რომ აქ შეიძლება ველაპარაკოთ ჩვენ ხარჯებადიან კომპენსაციაზე და რეალურად ერთხელ და სამუდამოდ მივიღოთ კომპეტენტური ღირსეული ანაზღაურების მქონე ნამდვილად მცირე სახელმწიფო სექტორი, რომელიც მუშაობს მართლაც არა იმაზე, რომ კვალიფიკაცია დაიგროვოს და მე კერძო სექტორში გაიქცეს საშუალო რგოლში მომუშავე ადამიანები, არამედ თავის რეალურად ჩამოყალიბდეს სახელმწიფო მოხელე, როგორც ღირსეული შესაძლებლობების მქონე ადამიანი. ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ გაზრდის შესაძლებლობებს და დასაქმებისათვის ეს არ იქნება მხოლოდ საუბარი, არამედ იქნება პრაქტიკული ინსტრუმენტები, შენს ირგვლივ, როდესაც ადამიანების კვალიფიკაციის ამაღლების ინსტრუმენტები ჩართულია, უკვე პრიორიტეტები დანახულია და ეს უფასო განათლების მექანიზმები ადამიანებსაც ვინც სამსახურის მაძიებელია მუშაობს და შენ ამავდროულად უკვე სოციალური დახმარების პაკეტსაც გადახედავ და ეჭვი არ ჩდება იმასთან დაკავშირებით ვინ უნდა მიიღოს სოციალური დახმარების პაკეტი, მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება მისვლა უმუშევრობის კომპენსაციამდე და ჩვენთან ეს ვერასოდეს ვერ გახდება. საბედნიეროდ ვერ ვიტყვი, მაგრამ იმ დოზის ეს არ უნდა გახადო. უბრალოდ ამ ადამიანებს ახლა აი ძალიან უტრირებულად რომ ვთქვა, ახლა ჩაის და პურის ფული უნდა გქონდეთ, რომლებიც რჩებიან უმუშევრებით და ჩვენ თქვენ რო გენახათ ახლა ის შეხვედრა, როდესაც აგარის შაქრის თანამშრომლები იყვნენ ჩემთან მოსულები რვეულებით, რომლებიც არის ახლა ნისიებით, ახლა სენტიმენტები არ შემოვაქვს აქ და მაღაზია უარებს მდგომარეობაში კიდე შეიძლება სხვაებიც არიან, მაგრამ ძალიან უხერხულია, როცა შენ პასუხი გაქვს მხოლოდ ის, რომ იცით საბაზრო ეკონომიკაა და თუ საბაზრო ეკონომიკაში ახლა თუ სიკვდილით შიმშილით სიკვდილით მოკვდებით, აი ეს ახლა საბაზრო ეკონომიკის პრინციპია და მეტი პასუხი თქვენთვის არ გვაქვს. ყველაზე უხერხულება ამის თქმა, მაგრამ რეალურად ჩვენ სხვა პასუხს როცა არ ეუბნები, მაშინ ამაზე ან უნდა ხმამაღლა თქვა და მაშინ შენი გასაგები უნდა გახდეს შენი ეკონომიკური მოდელი, რას თავაზობს თავიდან ბოლომდე საზოგადოება. შენ რომ მარტო ის ისეთ ნაწილზე საუბრობ, რომელიც ადვილად სალაპარაკოა და პოზიტივი უფრო მეტია, იმაში ეს გასაგებია, მაგრამ იმ ნეგატივს აბა ვინ ისაუბრებს? მე ამ ნეგატივით საუბარს იწყებს სხვა, რომელთაც სხვა პოლიტიკური მიზნები აქვს და ამ ნეგატივს შენ რო ალაპარაკობ, მე სხვა სხვანაირად იყენებს, შემოგიტრიალებს უკან და შედეგი შეიძლება აბსოლუტურად სხვა დადგეს. ამიტომ შენ თუ ჯანსაღი ძალახალ ჯობია შენი ვეთქვა სათქმელი ბოლომდე, შენ ვიახსნა ისე, როგორც აგეხსნება ეს, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია თუ შენს მიმართ ეჭვი არსებობს, რომ შენ თავზე ოპტიმალურ თანხას არ ხარჯავ, არაფერს არავინ არ დაგიჯერებს არასოდეს. თუ შენში კორუფცია, ნეპოტიზმი არ დამთავრდა, მაშინ ყოველგვარი საუბარი მთავრობის შემცირებაზე, იქ კვალიფიცირებულად ჩატარებულ რეორგანიზაციაზე, უმუშევრობის კომპენსაციაზე, ამას არავინ არ დაგვიჯერებს ჩვენ და ამიტომ ეს ამ ციკლის ბოლო სტადია და არა პირველი დღესვე და ეხლავე ბიუჯეტში ძებნა დაუშვათ თანხების, ეხლა ხვალიდან როგორ შემოვიღოთ ჩვენ უმუშევრობის კომპენსაცია. მე ამაზე არ ვისაუბრე, მე ვისაუბრე როგორც ერთ-ერთ დაუსრულებელი საუბრის დეტალზე, რომელიც აღნიშნეთ, რომ კონკრეტული ვადები არსებობს, ხიდები დამწვარია და კონკრეტული მიმართულებით შედეგნად რომელიც ჩვენ უნდა დავდოთ, რას ვაპირებთ, ჩვენ რას ნიშნავდა ის გამოსვლა, რომ ჩვენ პირველიდან მეორე ტურების შემდეგ ფაქტურად საზოგადოებამ ძალიან მკაფიოდ გვითხრა, რომ გასაგებია ყველაფერი და ერთხელ კიდევ გაძლევთ შანსს, იმიტომ რომ ის ალტერნატივები, რომლებიც შემოთავაზებულია, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობას მაინც არ მოწონს და მაინც აქვს ეჭვები მის მიმართ, მაგრამ ეს ეჭვების ნელ-ნელა ადამიანების მეხსიერება ასეთია, დრო და დრო გადის, მათ ბევრი რაღაცები ავიწყდებათ და ყოველ შემთხვევაში თუ ჩვენ არ შევთავაზებთ რადიკალურად კაფიოდ განსხვავებულ ხედვას ეკონომიკური განვითარების და სიმართლით გაჟღერდეთ თავი ეს არის. დღეს იქნება კომიტეტის ხდომა, სადაც სამოქმედო გეგმის შემუშავებაზე აპირებს ჯობას
საქართველოს თქვენ ნაწილობრივ ახსენეთ ის თემები, რომელიც თქვენი ინიციატივით ეკონომიკის სამინისტროსთან წინასწარი თქვა საუბრების შედეგად ამ საგაზაფხულო სესიაზე მათ შორის იქნება განხილვის საკითხები, მაგრამ რეზიუმირებისათვის მინდა კითხოთ, რა არის გეგმა, რომლითაც თქვენი კომიტეტი საკანონმდებლო ორგანოში კოლეგებისათვის წარადგენს მათ შორის ამ დასახული მიზნის მისაღწევად კონკრეტულ თქვათ როგორც მოგახსენეთ, გამოყოფთ ახლა ძალიან ბევრია ჩამონათვალი კანონმდებლობის, მაგრამ რაც მსხვილია და თვალშისაცემი იმას ვიტყვი, კონკურენციაზე გითხარით რა უცებოდ ვისაუბრებ, ანტიდემპინგი, თვითონ სივრცითი კანონის სახელით ცნობილი კოდექსი, მაშინ ძალიან ბევრი ცვლილებებია მოსამზადებელი. უბრალოდ ამ წუთას აქტიური იყო თვითონ არქიტექტორების სერტიფიკაციის თემა, ასევე ძალიან ბევრი თემებია, ახლა იცით ბოლო მოვლენებმა გამოვავლინა თემები შენობების ნაგებობების დაუშვათ ექსპლუატაციაში მიღებასთან დაკავშირებით, არა მარტო ეს რეგულირების სფეროები, რომელიც ახლა არის რეგულირების ის ნაწილი, რომელიც გარდაუვალია და ან უნდა გაირკვეს ბოლომდე რა ხარვეზი აქვს არსებულ სისტემასთან, მისი აღმოფრომ და მოხდეს ახლა პირდაპირ რეგულირებას ვეცეთ ყველამდე, ყველაფერში ჩვენ ეს სტადია გავლილი გვაქვს და ვიცით რატომ დავანებეთ, რის გულისთვის დავანებეთ ამ რეგულირებებს თავი და ეს მეხსიერება მერტი წყალობით მე მაქვს და მე თვითონ მახსოვს პირადად ასე რომ დიდი ოპტიმიზმით არც მე რა ვარ ამისკენ მიმართ განწყობილი, მაგრამ უნდა დამტკიცდეს რატო არ მუშაობს არსებული სისტემა და გარდაუვალობის შემთხვევაში ჩვენ შეიძლება აქამდე მივიდეთ. არსებობს საგარანტიო ფონდის რამდენი ხანი ამაზე ვსაუბრობთ, აი ამ თემის მექანიზმის შემოღების აუცილებლობა, ესეც ჩემი კომიტეტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იქნება. გარდა ამისა, კონკურენციასთან დაკავშირებულ თემებს როდესაც ვსაუბრობ, მე ჩვენ ეკონომიკის მინისტრთან შევთანხმდით და მე ველოდები ამ დღეებში მან უნდა დაანონსოს ასე შემპირდა ყოველ შემთხვევაში 2019 წლის სამოქმედო გეგმა მისი. იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში დავიღალეთ რომ ყოველ წლის ბოლოს ვისმენთ ვინ რა გააკეთა, მაგრამ ვერ ვადარებთ რას უნდა შევადაროთ ის რაც ამ ადამიანებმა გააკეთეს. ამიტომ ეკონომიკის მინისტრთან შევთანხმდი რომ იანვრის ბოლომდე ის გააკეთებს დაანონსებს რა არის მიღწევადი 2019 წლის განმავლობაში. შეიძლება ვიკამათოთ ეხლავე, თუ ვინმე რაღაცას არ მიიღებს და ამადებს ეხლავე დავამატოთ, მაგრამ კვარტლების გასვლის შემდეგ წლის ბოლოს ჩვენ ერთხელაც გვედოს დოკუმენტი, რომელსაც ქვია მათ მიერ მომზადებული სამოქმედო გეგმა და ამის მიხედვით შევაბატოთ შედეგები. მე მინდა ეს შევთავაზო ყველა სამინისტროსაც დავწუნებული ვარ, რომ ასეც არის და მუშაობენ, მაგრამ აი სპონტანური საუბარი იმაზე რა გავაკეთეთ, საიწამოვდეთ, აუცილებლად უფრო ლოგიკაში უნდა ჩაჯდეს და ამის მარტივი მაგალითი არსებობს, მახსოვს ახლა იაკოკას ცნობილი წიგნი ყველას ისამბობდა რომ ადამიანის სამსახურიდან გაშვება თუ გინდაო, არაფერი არ არსებობს იმაზე მარტივი, ეს არის ორი ფურცელი, რომელზეც ერთზე წერია რა შეკვირდა ის რომ მოვიდა და მეორეზე წერია რა გააკეთა იმ პერიოდში რაც შეასრულა. ეს უმარტივესი პრინციპი უნდა დავნერგოთ ჩვენ პარლამენტში, მთავრობაში და ყველგან. შვენიერი სინგაპურის მაგალითით ვასრულებთ საუბარს მხოლოდ დღევანდელს ბატონ რომანთან, რომელმაც ძალიან ბევრი სხვადასხვა თემის ინსპირაციაც მოგვცა. რა დაგიმაოთ და გიორგი კობულიასთან ბევრი გვაქვს ჩვენ სასაუბრო, მათ შორის იმ თემებზე, რომელზეც ბატონ რომანის კომიტეტი 2019 წელს იმჯერებს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებულ წელს გისურვებთ თქვენ ჩვენთან ერთად და ჩვენ გავაცილებთ სტუმარს და რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. საქართველოს ავიატვირთები 19.9%-ით შემცირდა. საქართველოს ექსპორტი ჩინეთში 1.8%-ით არის შემცირებული. ოზურგეთში მდებარე ფაბრიკის გაფართოებისათვის კი 10-15 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. ბიზნესი ახლებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში 2015-18 წლის მონაცემებით სააგენტოს აწარმოა საქართველოში ფარგლებში მხარდაჭერილია ჯამში 6212 პროექტი, რომელთა ჯამური ინვესტიციის მოცულობა 71 მილიონ ლარს აჭარბებს. თანადაფინანსების სახით გაცემულია 46.900.000 ლარი, რომლის ფარგლებშიც ჯამში 9384 ბენეფიციარი დაფინანსდა. მიკრო და მცირე ბიზნესის მხარდაჭერის კომპონენტი კი გულისხმობს რეგიონებში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობას ფინანსური და ტექნიკური მხარდაჭერის გზით. პროგრამა როგორც ახალი ბიზნესის წამოწყებისთვის, ასევე არსებულის გაფართოება გადაიარაღებისათვის არის განკუთვნილი.
აეროპორტებში ტვირთბრუნვა მცირდება. ავიანიუსი წერს, რომ ქვეყნის მასშტაბით ავიატვირთებს დღეისთვის მხოლოდ თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ემსახურება. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ცნობით კი 2018 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სატვირთო რეისებით გადაზიდული ტვირთების რაოდენობა 25511 ტონას შეადგინა. 2017 წელს ეს მაჩვენებელი 31724 ტონა იყო. შესაბამისად, ტვირთბრუნვის კლება 19.58%-ია. 2016 წლის მაჩვენებლებით თბილისის აეროპორტში სატვირთო რეისებით გადაზიდული ტვირთების ოდენობა 34065 იყო. შესაბამისად, ბოლო 2 წელში მაჩვენებელი 25%-ზე მეტით არის შემცირებული. თბილის დღეს ნენსკრა ჰესის ინვესტორი კომპანიის კორეის წყლის რესურსების კორპორაციის აღმასრულებელი დირექტორი ჰაქსული სამდღიანი ოფიციალური ვიზიტით ეწვევა. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს მთავრობის წევრებთან გეგმავს შეხვედრებს, რომლებზეც პროექტის მიმდინარე სტატუსი და 2019 წლის გეგმები იქნება განხილული. ასევე წინასწარი ინფორმაციით დაგეგმილია შეხვედრა ნენსკრა ჰესის პროექტის განმახორციელებელი კომპანიას ნენსკრა ჰიდროს აქციონერ საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელთან. პროექტის მოსამზადებელი სამუშაოები, რომელიც ნენსკრასა და ნაკრას ხეობებში ხიდებისა და გზების მშენებლობა, რეაბილიტაცია, სამშენებლო ბანაკებისა და ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობას მოიცავს, 2019 წლის განმავლობაში განხორციელდება. მიუხედავად თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედებისა, საქართველოს ექსპორტი ჩინეთში 1.8% არის შემცირებული. საქსტატის განახლებული ინფორმაციით 2018 წელს ამ ქვეყანაში 198 მილიონი დოლარის პროდუქცია გავიდა, მაშინ როცა 2017-ში ჩინეთში ექსპორტმა 202 მილიონი შეადგინა. მთავარი საექსპორტო პროდუქტი სპილენძის კონცენტრანტია. მთლიანი ექსპორტის თითქმის 80% სწორედ მასზე მოდის. მეორე პოზიციას ღვინოები იკავებს. გასულ წელს ჩინეთში 20 მილიონი დოლარის ღირებულების ნატურალური ღვინოებია გასული. მედიცინასა და ვეტერინარიაში გამოსაყენებელი ხელსაწყოების ექსპორტიდან გასულ წელს ქვეყანამ 11 მილიონი შემოსავალი მიიღო, სპილენძის ჯართის ექსპორტიდან კი 4 მილიონი დოლარი. საექსპორტო საქონლის ჩამონათვალში ასევე სხეულის ხელოვნური ორთოპედიური ნაწილები, მსუბუქი ავტომობილები, მეთილის სპირტი, თხილი, ფარმაცევტული პროდუქცია და ბამბა და ბინტი შედის. რაც შეეხება ჩინეთიდან იმპორტს, ის გასულ წელს თითქმის 100 მილიონი დოლარით გაიზარდა და 834 მილიონს მიაღწია. წლის ბოლოს ბაზარზე კომპანია შუხმან ვაინს ჯორჯიას მიერ წარმოებული ქართული ძმარი და ბალზამიკო გამოჩნდება. პროდუქტი მაღალ საფასო სეგმენტზე იქნება გათვლილი და ლიმიტირებული რაოდენობით იქნება წარმოდგენილი სულ რამდენიმე 1000 ბოთლი. BMG-სთან კომპანიის გენერალური დირექტორი ნუცა აბრამიშვილი ამბობს, რომ ამ ეტაპზე პროდუქციის საწარმოო პროცესი მიმდინარეობს, პროდუქტი კი დაძველებას განიცდის, გაყიდვაში დამზადების 2 წლიანი ციკლის დასრულების შემდეგ ჩაეშვება. ეს პროდუქტები საშუალოზე მაღალი ღირებულების იქნება და ლიმიტირებული რაოდენობით იქნება წარმოდგენილი. ბაზარზე ბიორძის მოთხოვნის სიმცირის გამო კი შირაქის დამფუძნებელი ნიკოლოზ ბენიანიძე არსებული ინფრასტრუქტურის გამოყენებას, ნატურალური რძის წარმოებაზე გადაწყობას და ბიოწარმოებისათვის შედარებით მცირე ფერმის აშენებას გეგმავს. ბიოპროდუქტებთან დაკავშირებით ძალიან დიდ პრობლემებს ვაწყდებით, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ ამ დროისათვის დღეში 4 ტონაზე მეტი რძის წარმოება ხდება, მხოლოდ ბიოს ფასში კი მხოლოდ 1 ტონა იყიდება. ჩვეულებრივი რძის ფასი ლარი და 45 თეთრია, მაშინ როცა ბიოს ფასი 2 ლარია და 3 ტონა რძე უწევს, რომ ჩვეულებრივი რძის ფასში გაყიდოს. შესაბამისად ის აღნიშნავს, რომ ვერ ახერხებს შესაბამისი დაწარმის მოთხოვნის შესაბამისად გაყიდვას და ამ შემთხვევაში ვალის, რომელიც 1.800.000 შეადგენს მომსახურებისათვის, ფერმა შეიცვლის პროფილს. ოზურგეთში მდებარე ფაბრიკა, სადაც საერთაშორისო ბრენდების ჯინსები იკერება, გაფართოვდება, რაშიც 10-დან 15 მილიონ დოლარამდე ინვესტიციაა დაგეგმილი. BMG-სთან შეფასე ოზურგეთი დენის დირექტორის განცხადებით, საწარმოში დამატებით 1000-ზე მეტი ადამიანის დასაქმება დაგეგმილი. ფაბრიკა 5 თვის წინ ამუშავდა და ჯამში 13 საერთაშორისო ბრენდს, მათ შორის ზარას, მანგოს, ბერშკას, ნიუ-იორკერის, მასიმო დუტის და სხვა შესაბამისი ბრენდების ჯინსებს კერავს. პროდუქცია კი ევროპაში, საფრანგეთში, ავსტრიასა და სხვა ქალაქებში დამკვეთის ქსელურ მაღაზიებში იყიდება.
გეფერინი 2019 წელს შემოსავლების გასამაგებას აანონსებს. BMG-თან კომპანიის დამფუძნებელი ილია გეფერიძე აღნიშნავს, რომ შესაძლებლობას კომპანიას საწარმო სიმძლავრეების გაზრდა და სარეალიზაციო ქსელის მნიშვნელოვანი გაფართოვება აძლევს. ამ წლის ბოლომდე დაგეგმილია შემოსავლების 274%-იანი ზრდა, 2018 წლის ზრდა 53% იყო, 2017-ში კი ეს მაჩვენებელი 46%-ს უტოლდებოდა. ისივე თქმით, საწარმო გაფართოვდა და ის 180 კვადრატული მეტრის ნაცვლად ამჟამად 500 კვადრატულ მეტრში ფუნქციონირებს. მნიშვნელოვანი არის გაზრდილი სარეალიზაციო ქსელიც, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ახლა კი ღვინო, წელს ქართული ღვინის საერთაშორისო ბაზარის პოპულარიზაციისათვის 7,5 მილიონი ლარის დახარჯვაა დაანონსებული. ამ თანხით 2019 წელს 15-მდე ქვეყანაში საერთაშორისო დეგუსტაციების, კონკურსების, საერთაშორისო კონფერენციების გამოფენების და პრესტურების მოწყობა დაგეგმილი. თათია ჩაფიჩაძე დაინტერესდა ბოლო წლების განმავლობაში რამდენი დაიხარჯა მარკეტინგული აქტივობებისათვის და რაც თავარია, როგორი იყო ამ ხარჯის გავლენა გაყიდვის მიმართულებით. სწორედ ამ თემით გვერდება ის ახლა პირდაპირ ეთერში. ლომშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს და წარმატებულ წელს უსურვებ მათაც და BMG-საც რა თქმა უნდა. დიახ, ჩვენ გადავწყვიტეთ ბოლო 5 წლის სტატისტიკა გამოგვეთხოვა ღვინის ეროვნული სააგენტოდან და სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით გავარკვიეთ, რომ 2014-დან 2018 წლის ჩათვლით ყველაზე ცუდი წელი ღვინის ექსპორტის მიმართულებით იყო 2015, რაც რუსეთ-უკრაინის ომს უკავშირდებოდა. 2015 წელს საქართველოს მარკეტინგული აქტივობებისთვის 5 მილიონი ლარი დახარჯა, ექსპორტზე კი სულ 36 მილიონი ბოთლი გავიდა, რომლის ჯამური ღირებულება 98 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. კლება 2014 წელთან შედარებით თანხობრივად 87 მილიონია. ფაქტობრივად განახევრდა ამ წელს შემოსავალი და შესაბამისად გატანილი ბოთლების რაოდენობაც. რაც შეეხება მარკეტინგულ დანახარჯებს, ამისთვის 2014-შიც 5 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი. არსებული სტატისტიკა გაუმჯობესდა 2016 წელს, როდესაც საქართველოსდან 48 ქვეყანაში თითქმის 50 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა, რაც 2014 წელთან შედარებით ასევე 10,000-ით ნაკლები იყო. ჯამური ღირებულება კი შეადგენდა 114 მილიონ დოლარს. რაც შეეხება მარკეტინგულ დანახარჯს, 2016-ში წინა წლების მსგავსად ამისთვის 5 მილიონი ლარი დავხარჯეთ. რეალური ზრდა ექსპორტის მიმართულებით 2017 წლიდან გვიფიქსირდება, როდესაც გაიზარდა როგორც საექსპორტო ბაზრების ჩამონათვალი, ასევე ბოთლების ჯამური რაოდენობა და მან 76.7 მილიონი, ღირებულებაში კი 170 მილიონი დოლარი შეადგინა. მარკეტინგული დანახარჯი იყო 1 მილიონით მეტი, ანუ 6 მილიონი ლარი. 2017 წელს ახალ ბაზრებს შორის მოხდა არაბეთის გაერთიანებული საემიროები, ახალი ზელანდია და ბრაზილია. ყველაზე წარმატებული ქართული ღვინისთვის აღმოჩნდა გასული 2018-53 ქვეყნის ბაზარზე სულ ქართველმა მეღვინეებმა 86.2 მილიონი ბოთლი ღვინო გაიტანეს, რაც 2017 წელთან შედარებით 13%-ით გაზრდილი მაჩვენებელი იყო და ბოლო 30 წლის განმავლობაში მოხსნილი რეკორდიც კი. ჯამურად მიღებულმა შემოსავლებმა 203 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, მარკეტინგული დანახარჯი კი ასევე 6 მილიონი ლარით განისაზღვრა. რაც შეეხება ახალ 2019-ს, როგორც საუბრის დასაწყისში უკვე აღინიშნა, წელს კიდევ 1,5 მილიონით იზრდება მარკეტინგული აქტივობებისთვის ხარჯი და ის 7.5 მილიონი ლარი იქნება. აქვე გეტყვით, რომ ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მეტი ღვინო გავიდა რუსეთში, უკრაინაში, ჩინეთში, ყაზახეთსა და პოლონეთში. ასევე ვიდი ვიქონიოთ, რომ საკმაოდ წარმატებული იქნება 2019-იც და უფრო მეტი პოზიტიური ამბების შეჯერება გვექნება საქმიანი დილის ეთერში. ამის შესაძლებლობა მოგეცემათ ნამდვილად. მოითხოვეთ და ყველაფერი მოგეცემათ ჩემო თათია. მადლობა ჩართვისთვის. ძალიან საინტერესო თემისთვის ღვინოსთან დაკავშირებით. ამასობაში სტუმარი შემოგვერთა სტუდიაში. სხვათა შორის სტუმარი გამორჩეული გურმანი არის ღვინის. დღეს ოღონდ ღვინოზე მე მასთან საუბარი არ მექნება. ეს გამომდინარე იმ თემებიდან, რაც მრავალწლიანი ურთიერთობა მაკავშირებს მასთან, მაგრამ ის სრულიად უნიკალური და ცალსახად მისასალმებელი სიახლეებით მობრძანდა სტუდიაში BMG-ს 2019 წლის სატელევიზიო სეზონის გახსნისას. ემკვადრატმა არც მეტი არც ნაკლები 30 მილიონი დოლარის მოცულობის უზრუნველყოფილი ობლიგაციები გამოუშვა. ეს მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ემკვადრატის მომხმარებლებისთვის უკვე მეოთხე შესაძლებლობა არის თავისუფალი ფინანსური სახსრები, საინტერესო და ძალიან მისაღებ ობლიგაციებში დააბანდონ და შესაბამისად საკუთარი ფული უკეთესად ამუშაონ. ობლიგაციების განთავსება ვინ თუ არა გალტენტაგარტის გუნდმა უზრუნველყო
ხვალიდან BMG მათაც უმასპინძლებს. მოკლედ რა თემებზეა საუბარი, რა პირობებზეა საუბარი, ამას ცხადია ირაკლი ბურდილაძე გვეტყვის ემკვადრატის უძრავი ქონება გენერალური დირექტორი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გამარჯობა. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა პირველი ეთერში გვასპინძლობთ და თან ასეთ საინტერესო ამბებით. ვიცი რომ ყველაზე დიდი მოცულობის არის გიორგი მოწაღნიშნა, ხო, წინა სამთან შედარებით. ამჯერად და უძრავი ქონებით არის გამყარებული. პირობები, რომლითაც ეს ობლიგაციები განთავსდა, მოდით თქვენ გაგვეცანით უფრო დეტალურად. დიდი მადლობა მივესალმები ტელემაყურებლებს, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მართლაც მოგეხსენებათ ემკვადრატი ყოველთვის გამორჩეოდა იმით, რომ ბაზარზე სიახლეები შემოქონდა და მე შემიძლია თამამად განვაცხადო, რომ ეს ფინანსური ინსტრუმენტი, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ, კიდევ ერთი სიახლეა, რომელიც ბაზარზე ემკვადრატმა შემოიტანა. რით განსხვავდება ეს ობლიგაცია წინა გამოშვებისგან? თქვენ სწორი ბრძანეთ, რომ მეოთხე გამოშვება არის. მინდა აღვნიშნო აქვე, რომ პირველი ორი გასტუმრებულია სრულად, ხოლო მესამე გამოშვების გასტუმრების ვადა წელს ოქტომბერშია, რომელსაც ბუნებრივია ოქტომბერში გავისტუმრებთ. რაც შეეხება აი ამ კონკრეტულ გამოშვებას, $30 მილიონი ობლიგაციებზეა საუბარი. განსხვავდება წინა გამოშვებებისგან იმით, რომ ამ ობლიგაციების უკან დგას კონკრეტული უძრავი ქონება. ეს არის ის უძრავი ქონება, რომელსაც ემკვადრატი 8 წლის განმავლობაში ქმნიდა საცხოვრებელი უძრავი ქონების მშენებლობის პროცესში. მოგეხსენებათ, პირველ სართულებზე განთავსებულ კომერციულ ფართებს ჩვენ არ ვყიდდით, ვიტოვებდით საკუთრებაში, მათი შემდგომი გაქირავების მიზნით, ამით მათ ღირებულებას კიდევ უფრო მეტად უზრდიდით. ეს გახლავთ პირველ სართულზე განთავსებული მაღაზიები ჩვენს მიერ დასრულებულ კომპლექსებში. ეგრეთ წოდებული რიტეილის ფართი, მაგრამ ამის გარდა ჩვენ ვავითარებდით სხვადასხვა ტიპის კომერციულ უძრავ ქონებას წლების განმავლობაში, იქნებოდა ეს ოფისები თუ სასაწყობო ფართები და მოკლედ ამ გზით ჩვენ დავაგროვეთ დაახლოებით $38 მილიონი ღირებულების პორტფელი, რომელიც თითქმის სრულად არის გაქირავებული საკმაოდ სერიოზულ მეიჯარეებზე და გააჩნია, რა თქმა უნდა, სერიოზული ფულადი ნაკადები საიჯარო შემოსავლის სახით. და შესაბამისად ჩვენ გამოვიყენეთ ეს აქტივები, მათზე მიბმული, ასე ვთქვათ, ფულადი ნაკადები იჯარის სახით და მათი მეშვეობით გამოუშვით $30 მილიონი ობლიგაციები, რომლებიც არის დოლარში დენომინირებული და მათი შეძენა ჯერ კიდევ შესაძლებელი არის, ინტერესი საკმაოდ დიდია. დიდია ინტერესი იმ პირობების გამო, რომელიც ამ ობლიგაციებს ახლავს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის 100% განაკვეთი, რომელიც საკმაოდ მაღალი არის, საუბარია წლიურ 7.5%-ზე, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დოლარში დიახ და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ამ 100% განაკვეთის გადახდა მოხდება ყოველ კვარტალურად. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეფექტური 100% განაკვეთი წლიური კიდევ უფრო მაღალია. რაც საკმაოდ დიდ ინტერესს იწვევს, სწორედ ეს კვარტალური გადახდა 7.5% წლიური, საკმაოდ სერიოზული შეთავაზებაა ბაზარზე. ობლიგაცია 3 წლიანია, მისი დაფარვა 3 წლის ვადაში მოხდება. ამის გარდა, როგორც მოგახსენეთ, კონკრეტული ფულადი ნაკადებით და ფულადი ნაკადების გამოყენებით არის გამოშვებული. ეს ფულადი ნაკადები იქნება მიმართული იმისათვის, რომ მოემსახუროს მარტო მხოლოდ ამ ობლიგაციებს და არა სხვა, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს კომპანიისას. და ფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ საინტერესო ალტერნატივა ბაზარზე არსებული სხვა ფინანსური ინსტრუმენტებისათვის, ისეთისაც როგორც არის მაგალითად საბანკო დეპოზიტები, რომელზეც 100% განაკვეთი გაცილებით უფრო დაბალია, ვიდრე 7.5 წლიური. დარიცხვისას გულისხმობ ყოველ კვარტალური დარიცხვისას ეძლევა თუ არა ობლიგაციის მფლობელს, რომ გამოიყენოს ეს თანხა, თქვა დანიშნულებისამებრ, ანუ გულისხმობ იმიტომ რომ ეს ხშირად შეზღუდვები იყო საბანკო და შეზღუდვის მინიმალური ზღვარი თუ არის თუ აქაც თავისუფლება. მოგახსენებთ, ესე იგი, რაც შეეხება 100% განაკვეთს, როგორც გითხარით, ყოველ კვარტალურად მოხდება მისი გადახდა და ჩაერიცხებათ ანგარიშზე ობლიგაციების მფლობელებს და ამ თანხის განკარგვა მათ თავისუფლად შეუძლიათ. გარდა ამისა, თუ ვინმეს დასჭირდება ობლიგაციის გაყიდვა, ობლიგაციები დალისტული იქნება, ასე ვთქვათ, ბირჟაზე და შესაბამისად მისი რეალიზაცია შესაძლებელი იქნება საბროკერო კომპანიების მეშვეობით. რაც შეეხება მინიმალურ ოდენობას, მინიმალური ოდენობა გახლავთ $1000 ობლიგაცია. ამ კუთხით ჩვენ საკმაოდ მოგნილები ვართ, ასე ვთქვათ, და შეგვიძლია
ნებისმიერ თანხაზების საუბარ, თუმცა ინტერესი იმდენად დიდია, რომ საკმაოდ $1000 არის ასეთი ინვესტიციისათვის და ასეთი გეგმისათვის, მე მგონი რაღაცა ძალიან მაღალითაა. ხო, მინიმალური რა მაგალითისთვის თქვა მე მგონი. მინიმალური ხო ისეთ პატარ ძალიან პატარა არის, როგორც წესი, გაცილებით უფრო სერიოზულ თანხებზეა საუბარი, როდესაც ინვესტიციას ახდენენ ჩვენს ობლიგაციებში. შეუძლია თუ არა მისი შეძენა ნებისმიერს, ანუ მე როგორც ვიცი, აქ შეზღუდვები წესდა არ უნდა იყოს, მაგრამ რა დათქმები აქვს თუ არა რაიმე ტიპის დათქმები ამ კვადრატს გალტენტაგართან კოოპერაციიდან გამომდინარე? არანაირი ნებისმიერ ადამიანს ფიზიკური პირი იქნება ეს თუ იურიდიული პირი შეუძლია ამ ობლიგაციების შეძენა სულ მინდოდა ამ თემაზე მეკითხა ჩამოყალიბდა თუ არა ერთგვარად კასტა მე მათ სექტას ვეძახი ხოლმე ინვესტორების დაინტერესებული პირების რომელიც აი მიყვება კომპანიებს ჩვენ ორთავენ ვიცით სამთავემ ანუ უკაცრავად რომ არსებობენ ადამიანები რომლებიც მიმდევრები არიან ეს არის უმთავრესი ალბათ რაც ბიზნეს ზოგადად ამოძრავებს არა მხოლოდ საქართველოში მსოფლიოში ეს არის ნდობა და მიმართება კომპანიასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას თუ არა რომ M კვადრატს უკვე ყავს თავისი ტომი ჯგუფი ინვესტორებისა დაინტერესებული ადამიანებისა გამომდინარე იქიდან რომ ერთის მხრივ თქვენ ზდით პორტფელს მეორეს მხრივ ამას ამყარებთ უკვე კონკრეტული თქვათ უძრავი ქონებით და რაც თავარია ირაკლი რაგზანეთ ეს არის უკვე ძალიან კონკურენტული ბაზარზე არსებული სხვა განაკვეთებისგან აი ეს ჯგუფი თუ ჩამოყალიბდა ბუნებრივია ჩვენ ყავს ჩვენი ერთგული კლიენტებიც და ინვესტორებიც რომლებიც წლების განმავლობაში აბანდებენ ფულს ამ კვადრატის სხვადასხვა ტიპის პროდუქტებში და ფინანსურ ინსტრუმენტებში იქნება ეს ბინები თუ ობლიგაციები ბევრი მათგანი განმეორებით ყიდულობს ასე ვთქვათ ყოველ გამოშვებაზე ობლიგაციებს და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ რომ ასეთი ერთგული კლიენტების ბაზა აქვს მაგრამ რაც თავარია ერთი არ ობლიგაციის გამოშვება მაგრამ მეორე არის რისთვის სჭირდება კომპანიას ასე ვთქვათ ეს ობლიგაციები ჩვენმა კომპანიამ წინა გამოშვებების დროსაც და ეხლაც დარწმუნებული ვარ ამას დავამტკიცებთ დავადასტურებთ ეს თანხები რაც ობლიგაციების გამოშვებით არის მობილიზებული გამოიყენა თვითონ კომპანიის ზრდისთვის და მისი გაძლიერებისთვის ახალი პროექტების დასაწყებად კონკრეტულად ამ გამოშვებას რაც შეეხება ჩვენ განვაცხადეთ შარშან გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები სასტუმროების მშენებლობის კუთხით და ის $30 მილიონი რომელიც უნდა აიწიოს ამ ობლიგაციების გამოშვებით გვინდა სწორედ მიმართოთ სასტუმროების მშენებლობის კუთხით პირველი სასტუმრო ჩვენ შარშან გავხსენით მარტში რამადა ენკორის ბრენდით ღაზბეგის გამზირზე მიუხედავად იმისა რომ პირველი წელი იყო და თან არასრული წელი იყო აღმოჩნდა ძალიან წარმატებული ამ სასტუმროსთვის საკმაოდ სერიოზული მოგება დაწერა სასტუმრომ და ამ მიმართულებით ჩვენ გეგმა გვაქვს რომ კიდევ დაახლოებით 9 სასტუმრო დავამატოთ საქართველოს მასშტაბით არ არის მარტო საუბარი თბილისზე დაახლოებით ჯამში 1000 ნომერზე გვინდა ავიდეთ და სწორედ აი ამ ბიზნესთვის გვინდა ამ ბიზნესით გამოვუშვით ეს ობლიგაცია რომ ის ფულადი ნაკადები რომელსაც ჩვენ ობლიგაციის გამოშვებიდან მივიღებთ გამოვიყენოთ სასტუმროების მშენებლობის დასაფინანსებლად თუმცა თბილისში სულ მალე კიდევ ერთი ანკორი გვექნება და ძალიან საკმაოდ მაღალი მინდა ხაზი გავუსვა რომ ანკორი არ იქნება უფრო აპგრეიდი მოხდა ამ სასტუმროსი და იქნება რამადას ბრენდი რამადა ერთი ვარსკვლავით უფრო მაღალი დონის სასტუმროა ეს სასტუმრო მელიქიშვილის გამზირზე შენდება და გეგმავთ წლის ბოლოს მის გახსნას წელს კიდევ ერთ სასტუმროს შევთავაზებთ ჩვენს ერთგულ მომხმარებლებს ეს გახლავთ გუდაურში მისი მშენებლობა სრულდება და სავარაუდოდ ზაფხულში ჩვენ უკვე მას გავხსნით აი მოკლედ ამბები არ მოგვაკეთება. წარმატებები ამ კვადრატს და წარმატებული წელი თქვენ. ირაკლი ბურდულაძე ამ კვადრატი უძრავი ქონება გენერალური დირექტორი სტუმრობდა და ვიდრე მას გავაცილებთ თავისუფალმა უნივერსიტეტმა და ტექნოპარკმა კარდანოს ბლოკჩეინ ტექნოლოგიის მოწინავე მეცნიერებს უმასპინძლა, სადაც ბლოკჩეინ პლატფორმაზე სტარტაპების განვითარების პოტენციალი და სმარტ კონტრაქტების უპირატესობები განიხილეს. დეტალებს ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ნახავთ, რომელმაც ფაქტიურად ამ თემაზე ჩვენს თანაწამყვანთან ეფრემ ურუმაშვილთან ერთად იმუშავა, რომელსაც იმედია სულ მალე შემოვიტყუებთ კვლავ ამ სტუდიაში. ნახოთ სიუჟეტი. საქართველოს ბლოკჩეინის მსოფლიო რუკაზე უკვე ერთ-ერთი აქტიური ადგილმდებარეობაა, რასაც მსოფლიო მასშტაბის ბლოკჩეინ კომპანიების წარმომადგენლების სტუმრობაც ადასტურებს. ამჯერად თავისუფალმა უნივერსიტეტმა და ტექნოპარკმა კარდანოს ბლოკჩეინ ტექნოლოგიის მოწინავე მეცნიერებს უმასპინძლა. მთავარი განხილვის თემა კარდანოს ბლოკჩეინ პლატფორმაზე სტარტაპების განვითარების პოტენციალი და ფინანსური ინსტრუმენტების განვითარების პროცესში სმარტ კონტრაქტების უპირატესობები იყო. კარდანო მესამე თაობის ბლოკჩეინია, რომელსაც მაინინგი არ სჭირდება.
ეს პროცესების მართვას ამარტივებს. ჩვენი აღმასრულებელი ხელმძღვანელი ადრე ეთერიუმის დირექტორი იყო, როდესაც მან კომპანია დატოვა, მიხვდა რომ ახალი პროდუქტი კვლევების საფუძველზე უნდა შექმნილიყო და ასეც მოვიქეცით. მომავალში ბლოკჩეინი ნებისმიერ საყოფაცხოვრებო სერვისში დაინერგება. საქართველოს საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს ამ კუთხით, რადგან თქვენი ქვეყანა ღიაა ინოვაციებისთვის. გაცილებით მეტი შეგიძლიათ ბლოკჩეინისგან მიიღოთ, მეტი სერვისები განავითაროთ, რაც მომხმარებლებს ცხოვრებას გაუმართლებს. ბლოკჩეინ ტექნოლოგია მხოლოდ მაინინგისა და კრიპტოვალუტებისთვის არ გამოიყენება და მისი ინტეგრაცია საჯარო და კერძო სტრუქტურებს საკმაოდ უმარტივებს მუშაობას. სწორედ ამიტომ დარგის სპეციალისტები აცხადებენ, რომ საქართველოს შესაძლებლობა აქვს მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე პოზიცია დაიკავოს ინოვაციების კუთხით. დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი უმსხვილესი კრიპტოვალუტა მსოფლიოში კარდანო და მისი დამფუძნებლები იმყოფებიან საქართველოში და სწავლობენ ჩვენი ქვეყნის შესაძლებლობებს ბლოკჩეინიზაციის მიმართულებით და იმ ინოვაციების მიმართულებით, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ინერგება. სწორედ ამაზე მქონდა ხოლმე საუბარი ყოველთვის, რომ ბიტფიური აძლევდა ჩვენს ქვეყანას შესაძლებლობას გამხდარიყო რეგიონალური სოფლიო ჰაბი ინოვაციების კუთხით. ზუსტად ამის დასტურია ერთ-ერთი უმსხვილესი კრიპტოვალუტის დამფუძნებლების დაინტერესება ჩამოსვლა საქართველოში. ისინი ორი დღე იმყოფებიან აქ. შეხვედრებმა სტარტაპერებისა და სტუდენტების დიდი დაინტერესება გამოიწვია, რაც თემის აქტუალურობიდან გამომდინარე გასაკვირი ნამდვილად არ იყო. ბლოკჩეინ ტექნოლოგია ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ტექნოლოგია თანამედროვეობაში, ამიტომ მნიშვნელოვანია ქართული სტუდენტების დაინტერესება ამ საკითხით. ისეთი კომპანიის წარმომადგენლები, როგორც არის კარდანო, უნიშნულოვანესი აკადემიურ სივრცეში, რადგან გაიზარდოს ცნობიერება ახალგაზრდებში და მით უფრო მეტი ქართველი დაინტერესდეს აღნიშნული ტექნოლოგიით. ბლოკჩეინ ტექნოლოგია არ წარმოადგენს მხოლოდ კრიპტოვალუტას, ამიტომ მნიშვნელოვანია მისი ათვისება ყველა სერვისში, რაც გაუმარტივებს სერვის მომხმარებლებს ცხოვრებას. როგორც ჩანს, კარდანო საქართველოს ინოვაციური ტექნოლოგიების განვითარებით ინტერესდება, რადგან სწორედ აქ მოხდა ინოვაციური ტექნოლოგიის, ბლოკჩეინის აღიარება და სახელმწიფო სტრუქტურებში ინტეგრაცია. სწორი სტრატეგიის შემთხვევაში საქართველოს შანსი აქვს ბლოკჩეინის მიმართულებით რეგიონის ჰაბი გახდეს, რაც ჩვენი ეკონომიკისთვის დამატებითი აქტივი იქნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ქართული დაოსის პეიზაჟი თუ გინდათ რომ ნახოთ, დათო ჯალაღონიას რეპორტერს აუცილებლად უნდა დაელოდოთ საქმის კურსის ეთერში, რომელმაც გასული რამდენიმე დღე ნენსკრასა და ნაკრეში გაატარა. 2019 წლის გეგმები მასშტაბურია და 10 თვლის წერტილისათვის ჩვენს შესაბამისი მასალა შევაგროვეთ. მდინარე ნენსკრაზე წლის ბოლოსთვის სულ 11 ხიდი უნდა აშენდეს, სამუშაოები მეტეოროლოგიური პირობების და სეზონის მიუხედავად კი აქტიურად მიმდინარეობს.
მე დარწმუნებული ვარ ტემს არც დააგდებენ, ზედმეტად კარგად ვიცნობ გუნდს და მის უნარებს, ვინც ამ პროექტის არამხოლოდ მესვეურები არიან, არამედ მუშაობენ თითქმის ყველა ეტაპზე პროექტის განხორციელებისას. დეტალებს გეტყვით მცირეც, 80%-ით ადგილობრივი მუშახელით შევსებული, ნოემბრიდან მოყოლებული შეუსვენებლივ საქმეშია და ჩვენი, ანუ BMG-ს დადასტურებული ინფორმაციით 11 ხიდთან ერთად 45 კილომეტრიანი გზის მშენებლობაც არის დაგეგმილი, რაც გარკვეულ მონაკვეთებზე სრულიად ახალი გზების გაყვანას და უკვე არსებული გზების ცხადია აღდგენა რეაბილიტაციასაც გულისხმობს. მოკლედ, მარტო რომ მე რომ არ ვისაუბრო, ან ანავაპიაშვილმა ამ ყველაფერზე, გეგმებზე და სიახლეებზე უკვე ჩვენ სტუმართან ერთად გავაგზავნებთ საუბარს. თემურასკოპაძე, აქციო საზოგადოება ნენსკრა ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორი არის საქმიანი დილის სტუმარი. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მოგესალმებით. ყველაფერი სწორად თქვით, რაც მშენებლობას უკავშირდება, იმიტომ რომ საკმაოდ მასშტაბური მშენებლობა და გეგმები არის, რომელიც როგორც აღინიშნა, დათმობაზე გვიტესტურა, რომ შეუჩერებლი მიმდინარეობს მიუხედავად იმ დიდ თოვლისა და ტემპერატურისა, რაც ახლა სვანეთშია. კი ბატონო, თქვენ როგორც ყოველთვის ინფორმაცია ხშირად ჩემზე მეტიც გახლავთ პროექტთან დაკავშირებით. ეს კარგი კომპლიმენტია საუბრის დასაწყებად, მაგრამ იმავდროულად როგორც თქვენი კოლეგები, სხვადასხვა ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები საუბრობენ, ძალიან მნიშვნელოვანია 2019 წელი. რეალურად იმ სტატუს კვოზე საუბარი, რა სამუშაოები აქვს ჩასატარებელი ნენსკრა ჰიდროს, რა დაგეგმეთ, რა არის გაწერილი თქვენს გეგმაში 2019 წელს. მოდი გიორგი, ცოტა დიდი ხანი არ ყოფილვარ თქვენ სტუდიაში. მივყვეთ ამბავს. 2018 წლიდან დავიწყოთ. შევაჯამოთ ერთგვარად. მოდი, იმიტომ 2018 წელი საკმაოდ რთული წელი გამოდგა. 2018 წელში ჩვენი ძირითადი კონტრაქტორი, ძირითადი მშენებელი პროექტიდან გავიდა, ეს მოხდა კომპანიასა და მათ შორის ურთიერთშეთანხმებით. ამ ეტაპზე მიმდინარეობს სატენდერო პროცედურები, რომელიც ითვალისწინებს ახალი კომპანიის შერჩევას და ჩვენი გეგმებით ეს პროცედურები დასრულდება მაის-ივნისის თვეში. თუმცა, მინდა აღვნიშნო, ჩვენ როგორც კომპანიამ შევინარჩუნეთ ყველა ის სუბკონტრაქტორი, რომელიც ძირითად კონტრაქტორთან მუშაობდა ამ ეტაპზე. იმ მიზნით, რომ არ შეჩერებული იყო მიმდინარე სამუშაოები. და როგორც აღნიშნეთ, ეს სამუშაოები გულისხმობს ზუსტად იმ გზებისა და ხიდების მშენებლობას, რომელიც უზრუნველყოფს ძირითადი სამუშაოებისთვის ყველა მოსამზადებელი პლატფორმის შექმნას. ამ ეტაპზე აი უკვე ამ კვირაში დაიწყება ორი ახალი ხიდის მშენებლობა. მისასვლელი გზის მშენებლობა არ შეჩერებულა, როგორც აღნიშნეთ, მიმდინარეობს და მიუხედავად სეზონური პირობებისა, რა თქმა უნდა, არა იმ ტემპებით, მაგრამ მაინც მიმდინარეობს. ასევე 2018 წელში ქონდა მოიხსენება ტელემაყურებელსაც და თქვენც იცით, რომ 2018 წელში ქონდა გარკვეული ბუნებრივი კატაკლიზმები და ზუსტად ნენსკრას ხეობაში მოხდა წყალდიდობა, რომელიც საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენა როგორც ჩვენს ინფრასტრუქტურას მისასვლელი გზების სახით გულისხმობ, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას და ჩვენი კომპანია აქტიურად პირველი დღიდანვე ჩაერთო აღდგენით სამუშაოებში. ეს აღდგენითი სამუშაოები გარკვეულწილად დღესაც მიმდინარეობს და გაგრძელდება უახლოესი 3-4 თვის განმავლობაში, რის შემდეგაც სრულად იქნება უზრუნველყოფილი პირვანდელი მდგომარეობის აღდგენა და კაშხლის ტერიტორიასთან მისასვლელი გზა. თქვენ კონტრაქტორები ახსენეთ, ერთ-ერთი კონტრაქტორის შესარჩევად საერთაშორისო ტენდერი ჰქონდა კომპანიას გამოცხადებული. მიმდინარეობის პროცესი როგორი არის და ვადები თუ შეგვიძლია დავუსწროთ, როდის გეცოდინებათ გამარჯვებული და შესაბამისად ჩვენს მაყურებელს დღეს რა ეტაპზე ხართ? დიახ, ზუსტად ამ პროცედურაზე ვსაუბრობდი. მიმდინარეობს ტენდერი გეგმის მიხედვით მიდის და აქტიურ ფაზაშია უკვე ერთი თვის განმავლობაში, მომდევნო ერთი თვის განმავლობაში დაიწყება წინადადებების მიღება პოტენციური კონტრაქტორებისგან. შემდგომში იქნება შეფასების ეტაპი და გამარჯვებულს მაის-ივნისის თვეში გამოავლენ. მენეჯმენტმა როგორ მოახერხეთ, რომ ერთის მხრივ პროცესიდან შეთანხმებით და სრული კოორდინაციით, მაგრამ მაინც თემო გადის გენერალური კონტრაქტორი, მეორეს მხრივ არათუ წყდება, არამედ სრული ტემპით მიდის, თან საკმაოდ მძიმე მეტეოროლოგიურ პირობებში სამუშაოები და რეალურად ამან ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არანაირი ვადების კორექცია არ გამოიწვია, რაც მე 2018 წელს ვადევნებდი თვალყურს. არის თუ არა რაიმე დაკორექტირებული მიუხედავად ამ ცვლილებისა?
მანამდე იმ ეტაპამდე სანამ ახალი მშენებელი არ იქნება გამოვლენილი, ვადების კორექტირებაზე საუბარი ნაადრევია. თუმცა პროგნოზების მიხედვით შეიძლება მცირედი კორექტირება მაინც გამოიწვიოს, მაგრამ არა ისეთი მნიშვნელოვანი, რომელიც პროექტის ფინანსურ მაჩვენებლებზე გავლენას მოახდენს. გასაგებია. კარგი, მოდი ვისაუბროთ ახლა რა გავლენა აქვს კომპანიას აი ამ ეგრეთ წოდებულ საოპერაციო გარემოზე, ვსაუბრობ სოციალური, ეკონომიკური, გარემოს დაცვითი თვალსაზრისით ჩემო ბატონო, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, აი ეს თემები რო დავფაროთ. ამ ეტაპმა პრინციპში ამ ასე ვთქვათ გარკვეულმა პაუზამ ძირითად სამშენებლო სამუშაოების დაწყებამდე დამატებით საშუალება მოგცა რომ კონცენტრირება გავეკეთებინა სხვადასხვა სოციალურ პროექტებზე და ჩვენ უკვე მიმდინარე თვიდან დავიწყებთ სამი დიდი სოციალური პროექტი, რომელიც ორიენტირებული იქნება ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე. მათ შორის იქნება სხვადასხვა განამზადების კურსები და ტრეინინგები, ეს კარგი გაკვეთილი ვისწავლეთ ჩვენ წინა კონტრაქტორიდან გამომდინარე, რადგან ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებასთან შეგვექმნა გარკვეული პრობლემები, იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ პროექტს სჭირდება საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის მუშახელი და სამწუხაროდ ადგილობრივ მოსახლეობაში ამ კვალიფიკაციის მუშახელის სიმცირე იგრძნობა, ასე რომ ჩვენ ერთ-ერთ პროგრამას ვიწყებთ, რომელიც უზრუნველყოფს გადამზადებას ადგილობრივი მოსახლეობის და იმ კვალიფიკაციის დონეზე მიყვანას, რომელიც ამ დონის პროექტისთვის, ამ მნიშვნელობის პროექტისთვის აუცილებელია. წეგან აღნიშნეთ, რომ 80% მაინც ადგილობრივები არიან დასაქმებლები. რაოდენობრივად დაახლოებით რამდენი არის მათი რაოდენობა და მომავალში ზრდის პერსპექტივას ხედავთ თუ არა ამ მიმართულებით? მოდი რახან ეკითხვა და ისო ზოგადად სამუშაო ადგილები, აი რა შეიქმნა ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ალბათ ეს საინტერესოა რომ ვიცოდეთ, იმიტომ რომ ერთია რომ ადგილობრივებს ვასაქმებთ, მაგრამ მეორეა თვითონ სამუშაო ადგილების შექმნა სრულიად ახალი ბიზნეს აქტივობიდან გამომდინარე. კი, მართალი ბრძანდებით. ამ ეტაპზე რომ შევაჯამოთ საერთო ჯამში სხვადასხვა პოზიციებზე, მათ შორის ეს არის როგორც მშენებლები, ოპერატორები, მძიმე ტექნიკის, ასევე დამხმარე სამსახურები და საერთო ჯამში დასაქმებულია 50-60 კაცამდე ადგილობრივი მოსახლე ამ ეტაპზე. ეს იმის გათვალისწინებით, რომ ჯერ ძირითადი სამუშაოები არ დაწყებულა. მომავალში, როდესაც უკვე წლევანდელი წლის ბოლოს, როდესაც ძირითადი მასშტაბური სამუშაოები დაიწყება, ეტაპობრივად გაიზრდება დასაქმებულთა რაოდენობა და პიკში მიაღწევს 1000 კაცს. ამ 1000 კაციდან, რა თქმა უნდა, სრულად ეს ვერ იქნება ადგილობრივი მოსახლეობა და ვერ იქნება ვერც საქართველოს მასშტაბით მოძიებული ეს მიხახელი, თუმცა 80% როგორც აღნიშნეთ, საქართველოს მოსახლეობისა რახან კადრების კვალიფიკაციის პრობლემაზე უკვე ვისაუბრეთ, კიდევ ერთი თემა, რომელიც აი ეკონომიკური და სოციალური თემიდან არის, მიწების გამოსყიდვა. და მთელი პრობლემები, რომელიც ამას ახლდა თან. თვითონ პროცესი როგორ მიმდინარეობს თემა? საკმაოდ რთული პროცესი იყო, მინდა ვთქვა, იქიდან გამომდინარე, რომ არასტანდარტულად წავიდა ეს პროცესი და პრინციპში დაგეგმილიც მოსმოლოდინიც ჰქონდა, რომ არასტანდარტული იქნებოდა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ სპეციფიურ მხარესთან საქმე სვანეთს გულისხმობ და ისეთ მცნებასთან, როგორც არის ტრადიციული საკუთრება. ეს არის ის მცნება, რომელიც სრულიად უნიკალურია და სამართლებრივ ჩარჩოებში ხშირად ვეჯდება. მიუხედავად ამისა, ჩვენ ავირჩიეთ მიმართულება, როდესაც ვაღიარებთ ტრადიციულ საკუთრებას 100%-ით და მიუხედავად იმისა, აქვს თუ არა საკუთრების უფლება ადგილობრივ მოსახლეობას ამა თუ იმ მიწის ნაკვეთზე, იქიდან გამომდინარე, რომ ტრადიციულად ისინი სარგებლობენ, ფლობენ ამ მიწის ნაკვეთებით და იქიდან იღებენ გარკვეულ შემოსავალს და სარგებელს, ჩვენ მაინც წავედით ამ მიწის ნაკვეთების გამოყენების შემთხვევაში მათი კომპენსაციის მიმართულებით. კომპენსაცია არ არის ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ფულადი სახსრებით. აქ არის საუბარი საძოვრების შემთხვევაში, ალტერნატიული საძოვრების შექმნით, მისასვლელი გზების გაკეთებით,
სათიბების შემთხვევაში საუბარია სხვადასხვა თივით და სხვადასხვა საკვებით საქონლისთვის უზრუნველყოფის მიმართულებაზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის პრიორიტეტი და ის მიმართულება, რაც არჩეული აქვს კომპანიას, რომ ჩვენი იქ გამოჩენით არათუ გაუარესდეს, არამედ უნდა გაუმჯობესდეს თითოეული ადგილობრივი მოსახლის პირობები, ეს პრიორიტეტი სრულად იქნება შენარჩუნებული მომავალშიც. ამ ეტაპზე მიწის გამოსყიდვის კუთხით დასრულებულია დაახლოებით 90%-ით, დასრულებულია. გვაქვს დარჩენილი რამოდენიმე ლოკაცია, სადაც ისევ მიმდინარეობს მოლაპარაკებები ადგილობრივ მოსახლეობასთან, თუმცა უკვე ამ ეტაპზე პრობლემები ამ კუთხით აღარ შეინიშნება. კარგია. ჩვენი საუბრის ეპილოგურ ნაწილში მე მინდა რახან სეზონს ერთად ვხსნით ფაქტიურად სატელევიზიოს. მოდი მაშინ სანამ შეჯამებაზე გადახვალ გერგი დღევანდელ ვიზიტთან დაკავშირებით გითხავთ, რომელზეც ბიზნეს სიახლეებში უყურებთ მაყურებელს. დღეს ნენსკრა ჰესის ინვესტორი კომპანიის წარმომადგენელი გეგმავს ჩამოსვლას. მე ვახსენე, რომ იქნება სახელმწიფო წრეებთან შეხვედრები და რამდენიმე თემაზე საუბარი დაგეგმილი არის. უფრო ვრცლად თუ შეგიძლიათ გითხრათ, რას ემსახურება ეს ვიზიტი, სამდღიანი ვიზიტი, ვისთან არის შეხვედრა დაგეგმილი და რა კონკრეტული მიზნებისათვის გაიმართება, მათ შორის საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელთა როგორც ვიცი შეხვედრა და ასევე სხვა შეხვედრებიც სამ დღეში ჩანიშნული. დიახ, მართალზანებით დღეს საქართველოს ვიზიტით ეწევა ინვესტორი კომპანიის K-Water-ის პრეზიდენტი. შეხვედრები დაგეგმილია პრემიერ-მინისტრთან და ასევე მთავრობის სხვა წევრებთან, აგრეთვე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელობასთან. ვიზიტის მთავარი მიზანია პროექტის მიმდინარე სტატუსის შეფასება, ასევე მომავალი გეგმების შეჯერება საქართველოს მთავრობასთან და რაც მთავარია იმ მიმართულების დაფიქსირება კიდევ ერთხელ, რომ ინვესტორი კომპანია ორიენტირებულია პროექტის განხორციელებაზე, მიმართულება პროექტის განხორციელებისათვის 100%-ით და იმ გარემოებებს, რაც 2018 წელს მოხდა, იგივე კონტრაქტორის ცვლილება იყო ეს თუ სხვადასხვა ბუნებრივი კატაკლიზმები, არანაირი ზემოქმედება არ მოუხდენია ინვესტორის გადაწყვეტილებაზე. და ის დააფიქსირებს თავის, ასე ვთქვათ, მიმართებას, რომ სრულად გრძელდება ეს ყველაფერი. მთავრობისგან ელოდებით თუ არა რაიმე თემაზე კიდევ დამატებით შეთანხმებას? ამ ეტაპზე არაფერი შეთანხმება არ არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საიმპლემენტაციო ხელშეკრულება მთავრობასთან გაფორმებული და მიყვებით ხელშეკრულებით დიახ, ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებულ მუხლებს, თუმცა მომავალში შესაძლებელია გარკვეული მოლაპარაკებები გაიმართოს გაუმჯობესების ან დაკორექტირების მხრივ, რაც ნორმალურია ასეთი მასშტაბის პროექტი, ბიზნეს პროცესია, რომელიც მეყობა. მოდი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ბიზნეს მედიის, ასე ვთქვათ, მაყურებელსაც და მსმენელსაც და მკითხველსაც ეს სჭირდება. ზოგადად ჩვენ საზოგადოებასაც სჭირდება. კიდევ ერთხელ ვისაუბროთ და რასთან გვაქვს საქმე ნენსკრასთან დაკავშირებით. ეს იყოს მოდი ჩვენი საუბრის ერთგვარი ეპილოგი, რა სიკეთეს მოუტანს იგი რეალურად მთელ ქვეყანას, მის მთელ ინფრასტრუქტურას და არა მხოლოდ ლოკალურად ხეობებს, სადაც თქვენ ამ წუთში ოპერირებთ და რა ტიპის პროექტთან გვაქვს საქმე. მოდი გიორგი, ერთ ფაქტს ავუნიშნავ, რომელიც უკვე ენერგეტიკის ყოფილი ენერგეტიკის ეკონომიკის სამინისტროს მიერაც გამოქვეყნებულია, რომ 2019 წლის განმავლობაში იმპორტის მოცულობა გადააჭარბებს 2 მილიარდ კილოვატ-საათს. დადასტურებული სტატისტიკას კი ბატონო და პროგნოზები. ეს მარტო ეს ფაქტი აშკარას ქმნის, რომ ქვეყანას სჭირდება ახალი გენერაციის ობიექტების შექმნა. წინააღმდეგ შემთხვევაში შეუძლებელი იქნება იმ ყველა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის მიღწევა და ყველა იმ პროექტის განვითარება, რომელიც ყოველდღიურად თქვენს დილის ეთერშიც ჟღერდება ახალ-ახალი პროექტები, შეუძლებელი იქნება მათი განხორციელება. ეს ელემენტარული ჭეშმარიტებაა და ელექტროენერგიის გარეშე შეუძლებელია ნებისმიერი მცირე თუ საშუალო ბიზნესის, აღარ ვსაუბრობ დიდ ბიზნესებზე. განვითარებები იქნებით, ვიქრო მეტი საჭიროება დადგება. ამ კუთხით ნენსკრა ჰესი იქნება ერთ-ერთი მარგალიტი, ასე ვთქვათ, ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობის კუთხით და ენერგოგენერაციის კუთხით. 280 მეგავატი სიმძლავრის ელექტროსადგური, რომელიც 1.2 მილიარდ კილოვატ-საათს გამოიმუშავებს წლის განმავლობაში,
გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება საკმარისი, დასაჭიროა კიდევ და კიდევ განვითარება და მეტი რესურსების, ჰიდრორესურსების ათვისება, თუმცა ამ ეტაპზე საკმაოდ დიდ შეღავას მისცემს საქართველოს ენერგოსისტემას. და მთელ ეკონომიკას. რა თქმა უნდა. მე წარმატებებს გისურვებთ. ეს წარმატებები მთელი შემდეგი 3 წლის განმავლობაში და თქვენის ნებართვით მაქსიმალურად ვიქნებით ჩართული ქეივოთერის უმაღლესი პირის ვიზიტის გაშუქებაში, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს სტრატეგიული პროექტია და სტრატეგიული მნიშვნელობა არის ასევე ჩვენი პარტნიორობის. დიდი მადლობა თემურაზ პოპაძეს, აქციო საზოგადოება ნენსკრა ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორი სტუმრობდა და ვიდრე მას გავაცილებ კიდევ ერთი ინფორმაცია ორ ხმაში ჩემგან და ანასგან, ოღონდ არც ერთს არ გვიყვარს ლუდი, მაგრამ ძალიან გვიყვარს ის ამბები, რომელსაც ახლა ანა გამოაცხადა. და თან ძალიან კარგი ამბები. ქართული ლუდის კომპანიამ 25 მილიონი ლარის ოდენობის ობლიგაციების ემისია განახორციელა, რაც 2018 წელს კორპორაციული საჯარო ობლიგაციების სეგმენტში ერთ-ერთი უმსხვილესი ტრანზაქცია იყო. ობლიგაციების განთავსება საჯარო ემისიის გზით განხორციელდა და ეს კომპანიის პირველი ობლიგაცია. მასში ინვესტორებმა, რეზიდენტმა და არარეზიდენტმა ინსტიტუციონალურმა ინვესტორებმა განახორციელეს ობლიგაციების დაშვება საქართველოს საფონდო ბირჟის A კატეგორიის ლისტში 2018 წლის 26 დეკემბერს მოხდა. ობლიგაციების მნიშვნელოვანი ნაწილი შეძენა კი ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა მოახდინა და ეს არის სტალისტული ლარის ობლიგაციებში EBRD-ის რიგით უკვე მეორე ინვესტიცია. ელინი გოგბერაშვილმა მოუყარა თავი ინფორმაციას ამ თემაზე. კორპორაციული საჯარო ობლიგაციების სეგმენტში ერთ-ერთი უმსხვილესი ტრანზაქცია განხორციელდა. ქართული ლუდის კომპანიამ 25 მილიონი ლარის ოდენობის ობლიგაციების ემისია განახორციელა. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ობლიგაციებიდან მოზიდულ სახსრებს კომპანია ორი მიმართულებით გამოიყენებს. ერთი კაპიტალური დანახარჯების დაფინანსებისთვის და მეორე არსებული საბანკო სესხების რეფინანსირებისთვის. დივერსიფიკაცია მოხდა თვითონ მოზიდული სახსრების. ანუ საქართველოში დღესდღეობით არა მხოლოდ ბანკიდან მოზიდული სესხები იქნება ხელმისაწვდომი ქართული ლუდის კომპანიის მიერ, არამედ ქართული კაპიტალის ბაზრებიდანაც, რაც ნიშნავს პირდაპირ ინვესტორიდან მოზიდულ სახსრებს. რა თქმა უნდა, ეს გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ მოახდინოთ ქართული ლუდის კომპანიის ფინანსური მდგომარეობის უფრო მეტად გაჯანსაღება, მოხდება სავალუტო რისკების დივერსიფიკაცია და დაზღვევა. TBC ბანკში ამბობენ, რომ ობლიგაციები არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი პროდუქტი საქართველოს საფინანსო სფეროში. ობლიგაციების განთავსება კი მნიშვნელოვანია კომპანიებისთვის, როგორც ალტერნატიული დაფინანსების წყაროს მოსაძიდად, ისე სავალუტო რისკების დასაზღვევად. მუშაობ ჩვენ კლიენტებთან ერთად, რომ მათი დივერსიფიკაცია მოხდეს, როგორც დაფინანსების წყაროების, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის არ დავიწყოთ სავალუტო რისკები, ქართული საბანკო ბაზარი 70% დოლარიზებულია და მნიშვნელოვანია დედოლარიზაცია. ამიტომ მუშაობთ ასევე ადგილობრივ ვალუტაში რესურსების მოსაზიდად და ეს ლარის ობლიგაცია არის დღესდღეობით ყველაზე ძლიერი და ეფექტური მექანიზმი როგორც დივერსიფიკაციისათვის, ასევე ვალუტების დასაზღვევად. ობლიგაციების ემისია TBC ბანკის შვილობილმა საბროკერო კომპანია TBC კაპიტალმა უზრუნველყო. ირაკლი ელაშვილი აცხადებს, რომ აღნიშნული ობლიგაცია ლუდისა და უალკოჰოლო სასმელების წარმოების სექტორში გამოშვებული პირველი საჯარო ობლიგაცია და მნიშვნელოვან წინგადადგმულ ნაბიჯს წარმოადგენს მთლიანი სექტორის სამომავლო განვითარებისთვის. ერთის მხრივ ვიყავით რჩეველები საკრედიტო რეიტინგის მოძიებაში, ხოლო მეორეს მხრივ დავეხმარეთ კომპანიას 25 მილიონი ლარის ობლიგაციის ემისიასა და შემდგომ განთავსებაზე. აღნიშნული ობლიგაცია უკვე დალისტულია დეკემბრის მდგომარეობით საქართველოს საფონდო ბირჟაზე და მინდა ხაზი გაუსვა, რომ აღნიშნულ ლარის ობლიგაციაში მონაწილეობა მიიღო რამოდენიმე ბანკმა, სადაზღვევო კომპანიამ და ასევე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკმა და ეს არის მეორე შემთხვევა, როდესაც TBC კაპიტალთან ერთად EBRD ახორციელებს ინვესტიციას ქართული კომპანიების ობლიგაციაში. გასული წლის განმავლობაში TBC კაპიტალის დახმარებით კომპანიებმა 8 ობლიგაციის ემისია განახორციელეს. საქართველოს საფონდო ბირჟაზე დალისტული ობლიგაციების ჯამური მოცულობა 800 მილიონ ლარამდეა.
გამოცემა Forbes-ის სიანურის 3 ნომერში ერთ-ერთი ლიდერბორდი იმ ქვეყნებს დაეთმო, რომელთა მოგზაურებსაც საქართველოს არ იზიდავთ. რეიტინგში გამოიკვეთა, რომ ზოგიერთი ქვეყნიდან მიმდინარე ანგნებავთ გასულ წლებში საქართველოს საერთერთიან სულაც არც ერთი ტურისტი არ ეწვია. რა არის ამის მიზეზი და რა გზით არის შესაძლებელი ჩვენი ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაცია ჯერ კიდევ აუთვისებელ ბაზრებზე? ამაზე მარიამ ადამია შემოგვიერთდება ახლა სტუმართან ერთად. მარიამ დილამშვიდობისა. ანა დილამშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელსაც და ვიდრე მიზეზებზე, გამიწვევებზე და პრობლემის გადაჭრის გზებზე საინტერესო სტუმართან ერთად განვაგრძობ საუბარს და თემას უფრო ფრთლად გავშლი, მანამდე მინდა ვნახოთ სიუჟეტი. გადავხედოთ სტატისტიკას, თუ რომელი ქვეყნის მოგზაურებს ვერ ვიზიდავთ ჩვენი ტურისტული რესურსებით. გადავხედოთ ჯერ სტატისტიკას და შემდეგ საინტერესო სტუმართან ერთად დაუბრუნდები პირდაპირ ეთერში სულ წუთში. საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობა წლიდან წლამდე მზარდ ტრენდს ინარჩუნებს. 2018 წლის განმავლობაში ტურისტების რაოდენობა 18.4%-ით გაიზარდა. ქვეყანაში კი სულ 8.326.129 ვიზიტორი შემოვიდა. აქედან ტურისტი 4.120.920 იყო. ტრადიციულად საქართველოს ყველაზე ხშირად რეგიონის ქვეყნების რეზიდენტები სტუმრობენ, თუმცა ამჯერად გამოცემა Forbes-მა ის ქვეყნები შეაჯამა, საიდანაც საქართველო მინიმალური რაოდენობის მოგზაურს იზიდავს. მათ შორის მსოფლიოს 4 ქვეყნიდან წელს საქართველოში მხოლოდ თითო ვიზიტორი შემოვიდა. ესენია საფრანგეთის გვინეა, ვანუატუ, პაპუა-ახალი გვინეა და სოლომონის კუნძულები. სტატისტიკიდან ჩანს, რომ საქართველოთი ყველაზე ნაკლებად აფრიკის კონტინენტი ინტერესდება. მათ შორის სახელდება პალაუ, სენტ-ვინსენტი და გრენადინები, გვინეა-ბისაუ, კაბო-ვერდე, ჩადი, გრენადა, ვირჯინიის კუნძულები, სამოა, სენტ-ლუსია, ნაურუ, ბელიზი, სან-ტომე და პრინსიპი, გვინეა, ბურუნდი, ჰაიტი, ნიგერია, ბრუნეი, დარუსალამი, ბენინი, გაბონი და სიაში ერთი ევროპული ქვეყანა ვატიკანიც დასახელდა. როგორც ჩანს და სიუჟეტიდანაც მოვისმენთ, აფრიკა შესაძლოა არ იცნობს საქართველოს ტურისტულ პოტენციალს, ან შესაძლოა ვერ ვაკმაყოფილებთ მათ მოთხოვნებს. სწორედ მიზეზების გასარკვევად დავბეჭდით ჩვენ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ცოტნე ჯაფარიძე, Pirvelis მართველი პარტნიორი, რომელთანაც გარდა ამისა მიმდინარე თემებზეც ვისაუბრებთ, მათ შორის უახლესზე, ანუ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ჯერჯერობით ვაკანტურ თანამდებობაზე, თუ რას ელოდება და რას ითხოვს ტურიზმის სექტორი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისგან და მისი ხელმძღვანელისგან, როგორია მოლოდინები და როგორ აფასებენ მის წინამორბედს. მოკლედ, ცოტნე ჯაფარიძეა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა. მადლობა ჩვენთან ერთად რომ ხართ დილიდან. დავიწყოთ პირველი თემით, რატომ ვერ ვიზიდავთ ძირითადად აფრიკის კონტინენტის ქვეყნებს და ასევე სამხრეთ ამერიკას იყო სტატისტიკაში Forbes-ის მიერ დათვლილ და გამოთვლილ სტატისტიკაში და მონაცემებში. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. დავიწყოთ პირველი საკითხით. რიცხვები შემოსული ტურისტების აფრიკული ქვეყნებიდან არის საკმაოდ დაბალი, როგორც თქვენ აღნიშნეთ და როგორც Forbes-მა გამოაქვეყნა, მაგრამ მე ამაში კატასტროფალს ვერაფერს ვერ ვხედავ, იმიტომ რომ პირველ რიგში საკმაოდ რთულია ისევე როგორც საქართველოს აფრიკულ ქვეყნებში მოხვედრა, ასევე პირიქით, საკმაოდ ხარჯებთან არის დაკავშირებული ფრენა, დროსთან ასევე არის ასევე მეორე ფაქტორი. მეორე ფაქტორი ის, რომ აფრიკული ქვეყნების უმრავლესობა სამწუხაროდ საკმაოდ ღარიბი ქვეყნების სისხლს მიეკუთვნება, შესაბამისად ტურისტების იქიდან მოზიდვა ბევრად რთულია ვიდრე მაღალგამვითარებული ქვეყნებიდან, როგორც არის დასავლეთ ევროპა, ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტი და ასე შემდეგ. ამიტომ ის დაბალი მაჩვენებელი, რაც გვაქვს აფრიკული ქვეყნებიდან, ჩემი შეხედულებით ეს არც საგანგაშოა და არც ამაზე აქცენტს ეკეთება არ ღირს. ჩვენ როგორც არ უნდა შევხედოთ სტატისტიკას, გამორიცხულია რომ სოფლიოს ყველა ქვეყნიდან დიდი რაოდენობის ტურისტები მოვიზიდოს. იმიტომ რომ ჯერთიც ვართ პატარა ქვეყანა, როგორი ახლოს არ უნდა ვიყოთ თქვათ სოფლიოს ამა თუ იმ ქვეყანასთან თუ რეგიონთან, ჩვენ რაღაც რაოდენობაზე მეც სტუმარს ისედაც ვერ მივიღებთ. აქცენტი და ყურადღება ძირითადად რომელი ქვეყნის მოგზაურებზე არის ხელსაყრელი ჩვენთვის, საქართველოსთვის, რომ გაკეთდეს? ჩვენთვის ყველაზე ხელსაყრელი იქნება რომ აქცენტი გავაკეთოთ მაღალგამვითარებულ ქვეყნებზე.
ამის მიზეზი პირველ რიგში არის ის, რომ ჯერჯერობით ის მაღალგანვითარებული ქვეყნებში შემოსავლების დონე არის უფრო მაღალი, მწყიდელობით უნარიანობაც არის მაღალი, ასევე სექტორის განვითარებისთვის და ტურიზმის სექტორში მომსახურების დონის ასაწევად აუცილებლად საჭიროა ის მომხმარებელი, რომელსაც აქვს მაღალი დონის მოთხოვნები. სტუმარი, რომელიც მოდის სკანდინავიდან, სიტყვაზე ვამბობ, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ეს არის ის როგორც წესი გამოცდილი მოგზაური, რომელსაც აქვს მაღალი მოთხოვნები და ითხოვს მაღალ სტანდარტებს. შესაბამისად, ასეთი სტუმრების უფრო მეტი შემოსვლა მოქმედებს დადებითად იმის გარდა, რომ გვაქვს ფინანსური სარგებლები აქედან, დამატებით სარგებლები, რაც არის არამნიშვნელოვანი და ფასდაუდებელი, არის ის, რომ ეს ხალხი ითხოვს ხარისხს. როცა ეს ხალხი ითხოვს ხარისხს, შესაბამისად, მომსახურე ჩვენ ტურიზმში მომუშავე მომსახურე პერსონალი ნელ-ნელა ვსწავლობთ, ვითარდებით და ავდივართ იმ დონეზე, რომლებიც არის მისაღები და დამაკმაყოფილებელი ამ მაღალი დონის ტურისტებს. უშუალოდ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის სტრატეგიას როგორ აფასებთ? აქვე ვიტყვი, რომ იმ დროს, როდესაც ძალიან ბევრ თანხას ხარჯავენ რუსულ ბაზარზე და იქიდან ტურისტების მოსიტყვაზე. ტურიზმის ადმინისტრაციის მუშაობა, ზოგადად მე საკმაოდ ახლო ურთიერთობა მაქვს და თანამშრომლობა ადმინისტრაციასთან და მე თვითონ პირადად ვიყავი მასპინძელი ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ მოწვეული სპეციალური სტუმრების, შეიძლება იყოს სოფლიო რაღაც დონის ჟურნალისტები, ღვინოსთან დაკავშირებით, კვებასთან დაკავშირებით, უბრალოდ მოგზაურობიანობის სტატიებს წერენ, სიუჟეტს აკეთებენ, გადაცემას აკეთებენ საქართველოზე და მე ვისთანაც მაქვს ნამუშევარი და ვისაც ჰქონდა შეხება, ძირითადად იყვნენ დასავლეთ ევროპა, კანადა, ჩრდილოეთ აშშ და მაღალგანვითარებული ქვეყნები. და ამ მხრიდან საკმაოდ დადებითად შევაფასეთ, მაგრამ არის მედლის მეორე მხარე, რომელსაც ძალიან სკეპტიკურად ვუყურებ და აბსოლუტურად გაუმართლებლად მიმაჩნია ის, რომ 1 ცენტიც დაიხარჯოს საქართველოს პოპულარიზაციისთვის რუსულ ბაზარზე. ასევე პოსტსაბჭოთა ქვეყნის ბაზრებზე, იმიტომ რომ ისედაც ყველანაირი რეკლამის გარეშე ჩვენი სახელი ამ ქვეყნებში ჩვენი ცნობადობა არის საკმაოდ მაღალი. საქართველოს იცნობენ ძალიან კარგად, რუსეთშიც, სომხეთშიც, აზერბაიჯანშიც, თურქეთშიც, ყაზახეთშიც და შესაბამისად თანხების რადგან ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და არც გვაქვს ფინანსური იმდენი რესურსი, რომ გავწიოთ გაუმართლებელი ხარჯები, ამიტომ ეს ბაზრები ჩვენთვის პრიორიტეტული არანაირად არ უნდა იყოს. აქედან ჩვენთან ყოველ 1 ცენტის დახარჯვის გარეშეც გვეყოლება ყოველთვის საკმაოდ მაღალი რაოდენობის სტუმრები, იმიტომ რომ კიდაც ისევე თუ დაუბრუნდებით რუსულ ბაზარს, მათთვის უმარტივესია ჩამოვიდნენ საქართველოში, ვიდრე წავიდნენ ევროპის ქვეყნებში, იმიტომ რომ იქ ჭირდებათ ვიზა, შესაბამისად ფასებიც უფრო ძვირია, აქ იცნობენ ბაზარს, ენის ბარიერი არ აქვთ და ასე რომ ვთქვა, დიდი არჩევანი მაინც არ აქვთ. ყველა ვარიანტში ჩამოვიდნენ აქ, იმიტომ რომ ზაფხული მშვენიერია, ზამთარიც მშვენიერია, კლიმატი აბსოლუტურად მთელი საქართველოს მასშტაბით არის იდეალური ყველა სეზონზე. ამიტომ უნდა ჩვენ ვიმუშაოთ იმ ბაზარზე, საიდანაც ხალხი შემოდის, არის პოზიტიური ზრდა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მაგალითად, ვიღოთ სკანდინავიის ქვეყნები, სტატისტიკას რო შევხედოთ, ნორვეგიიდანაც, დანიიდანაც და შვედეთიდანაც ტენდენცია არის საკმაოდ მზარდი. მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს პირდაპირ რეისები. შესაბამისად, ტურიზმის ადმინისტრაციის და ზოგადად სახელმწიფოს სტრატეგია ტურისტთა მიმართებაში უნდა მოიცავდეს მუშაობას აი ამ მიმართულებებით, უფრო გამუშავების გააქტიურებას აი ამ მიმართულებებით. მაგალითად, ვთქვათ, იაფიანი ფრენების, რომელსაც ახორციელებს ვიზი არის, ქუთაისი რეკლამაში არ ჩავამართლათ, მაგრამ ეს ერთ-ერთი გზა არის ბევრი ევროპელი სტუმრისთვის, რომ ხელმისაწვდომ ფასებში ჩამოფრინდეს საქართველოში. ცოტა აქამდე იყო თუ არა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ანუ თქვენი შეფასებით როგორც ინდუსტრიაში ჩართული ადამიანი, როგორ აფასებთ ძლიერი აღმასრულებელი რგოლი? კი, რაღაც დონეზე თავის საქმეს და მათზე დაკისრებულ მოვალეობას კარგად ართმევდნენ თავს და ჩემი თავიდან გამომდინარე და ჩვენი კომპანიიდან გამომდინარე ვამბობ ამას, იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავი არაერთი სტუმრის მასპინძელი, არაერთი მნიშვნელოვანი სტუმრის მასპინძელი, რომელსაც
რომელსაც საკმაოდ მოახდინეს პოპულარიზაცია ქვეყნის. რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ მაქსიმალისტები და მოითხოვოთ ყოველთვის მეტი. ყოველთვის შეიძლება მეტის გაკეთება. რა თქოს ტურიზმის ინდუსტრია, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისგან რა მოთხოვნები აქვს? პირველ რიგში ისევ დაუბრუნდები იმ თემას, რომ უნდა მოხდეს მეტი პოპულარიზაცია იმ ქვეყნებში, საიდანაც პოტენციურად საქართველოში ჩამოსვლები არიან, ისევ სკანდინავიის ქვეყნებს დაუბრუნდები. იმიტომ რომ გვაქვს ბევრი რაღაც, რითაც ჩვენ შეიძლება ეს ხალხი მოვხიბლოთ, ეს არის პირველ რიგში ღვინო, ქართული წესით დაყენებული ქვებში, ეს არის ჩვენი მრავალფეროვანი სამზარეულო და ჩვენ მრავალფეროვანი ბუნება, მთები, რომლებიც ძალიან ხიბლავს სტუმრებს ნებისმიერ ქვეყნიდან. უნდა გააქტიურდეს საიმართლეობით მუშაობა და ერთ-ერთი ძალიან კინეული საკითხი და რომელიც თბილისში და მთელი საქართველოს მასშტაბით დღის წესრიგში და უკვე ძალიან დიდი ხანია, ეს არის საპირფარეშო წარასწორების პრობლემა. ძველი წერტილების კი და აუცილებლად ეს როგორც მინიმუმ ტურისტულ ადგილებში ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს აუცილებლად. ეს პატარა დეტალია, მაგრამ საკმაოდ კინეული. ძალიან დიდი მადლობა ცოტნე ჯაფარიძე, Pirvelis მართველი პარტნიორი იყო ჩვენი პირდაპირ ეთერის სტუმარი. მადლობა მარიამს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის ტრადიციულად. ისევ ტურიზმის თემით ვაგრძელებთ, უდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ. 2018 წელს მსოფლიოს ტურიზმიდან მიღებული საერთო შემოსავლების 80% 20 ქვეყანაზე გადანაწილდა. ეს ის ქვეყნებია, რომლებიც ტურიზმის ინდუსტრიიდან ყველაზე მეტ შემოსავალს იღებენ. საერთო შემოსავლების 51.3% ევროპაზე მოდის. რეიტინგს რომელმა ქვეყნებმა შეძლეს ყველაზე მეტი თანხების მოზიდვა ტურიზმიდან, უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. ალბათ არც არავის გაუკვირდება, რომ ყველაზე მეტი თანხების მობილიზება ტურიზმის სექტორიდან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოახერხა. ტურიზმი ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია. ამერიკა ყოველწლიურად მილიონობით ტურისტს მასპინძლობს. უცხოელ ვიზიტორებთან ერთად ამერიკის ქალაქებს ყოველწლიურად მრავალი ადგილობრივით სტუმრობს. ქვეყანა ვიზიტორებს მთელი მსოფლიოდან სხვადასხვა რეკრეაციული თუ გასართობი ზონებით და მუზეუმებით იზიდავს. ამერიკული არდადეგები კი ეთნოგრაფიული ექსკურსიების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მსხვილი ტურისტული ცენტრია ჩინეთი. ქვეყნის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის გამო ჩინეთი ტურისტებისთვის განსაკუთრებით საინტერესოა. ქვეყნის მასშტაბით 54 ქალაქს ტურისტული დატვირთვა იქ არსებული ისტორიული ადგილების დამსახურებით აქვს. მესამე ადგილს კი გერმანია იკავებს უძველესი ქუჩები განსხვავებული არქიტექტურით. მსოფლიოში ნებისმიერი ადამიანისთვის ცნობილია ბავარიული ალპები და გერმანიის საუკეთესო სათხილამურო კურორტები, მთის მწვერვალებითა და ულამაზესი პანორამებით. ამ ყველაფერს ქვეყნისთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. გერმანიის შემდეგ ყველაზე მეტი შემოსავლების მიღება ტურიზმიდან იაპონიამ შეძლო. იაპონიაში ტურისტული ვიზიტისთვის საუკეთესო პერიოდად იაპონური ალუბლის საკურას ყვავილობის სეზონი ითვლება. სადაც მარტიდან დაწყებული აპრილის ბოლომდე ქვეყნის სხვადასხვა ტერიტორიაზე ყვავილობას ალუბლის ხეები იწყებს. ამ პერიოდში იაპონიას მთელი მსოფლიოდან მრავალი ადამიანი სტუმრობს. ხუთეულს დიდი ბრიტანეთი და მისი მთავარი ტურისტული ცენტრი ლონდონი ასრულებს. Warner Bros. Studios ტური და ჰარი პოტერის გადასაღები მოედანი, ბუკინგემის სასახლე და მისი არქიტექტურა, ასევე მადამ ტუსოს მუზეუმი. ეს იმ ლოკაციების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ლონდონში ჩასული ტურისტები აუცილებლად სტუმრობენ. ათეულში ასევე ისეთი ქვეყნები მოხვდნენ, როგორებიცაა ინდოეთი, საფრანგეთი, იტალია, მექსიკა და ესპანეთი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ნექსია TI, რომელიც წარმოადგენს სოფლიო ტოპ-10 შემავალ აუდიტორულ კომპანიების ქსელს ნექსია ინტერნეშნალ საქართველოში, კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში იწყებს ახალ პროექტს. ჩვენ გადავწყვიტეთ ყველა კომპანიას, რომლებსაც საგადასახადო ორგანოს მიერ საგადასახადო ვალდებულების განსაზღვრა განუხორციელა და მოქმედი კანონმდებლობის დარღვევით, მივცეთ შესაძლებლობა ერთლარად მიიღონ ნექსია TI-ის მაღალკვალიფიციური მომსახურება და დაიცვან თავიანთი უფლებები შესაბამის ორგანოებში. ამიტომ თუ თქვენ საგადასახადო სანქცია არასამართლიანად დაგეკისრათ, თუ თქვენ არ გაგაჩნიათ სათანადო ფინანსური და ადამიანური რესურსი აწარმოოთ დავების საგადასახადო ორგანოებთან და მიიღოთ მაღალკვალიფიციური მომსახურება, ჩვენ დავიცავთ თქვენს ინტერესებს. შეავსეთ სააპლიკაციო ფორმა საიტზე Nexia-G ან ჩაერთეთ პროექტში Nexia TI-ის ოფიციალური Facebook გვერდის საშუალებით. ჩვენ ვართ უფრო ახლოს თქვენთან, თქვენი უფლებების დასაცავად. მოკეთ ყველა კომპანია, რომლებსაც საგადასახადო ორგანოს მიერ საგადასახადო ვალდებულების განსაზღვრა მოქმედი კანონმდებლობის დარღვევით დაეკისრათ, მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ერთლარად მიიღონ Nexia TI-ის მაღალკვალიფიციური მომსახურება და დაიცვან თავიანთი უფლებები შესაბამის ინსტანციებში. ასეთი შეთავაზება აქვს ჩვენს პარტნიორ კომპანიას, მათთვის, ვინც შესაბამისი საჭიროების წინაშეა და დეტალებში აუცილებლად თავად გაგვარკვევენ. ტრადიციულად მას ვინძლობთ გელან ბრაბიშვილს Nexia TI-ის მართულ პარტნიორს, დავით ლომაძეს, ასევე მართულ პარტნიორს Nexia TI-ის და ბორის მეგრელიშვილს Nexia TI-ის კიდევ ერთ მართულ პარტნიორს მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. შეთავაზება საკმაოდ მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ბევრისთვის საინტერესო იქნება, მაგრამ მოდი უფრო დეტალურად ახსნათ, რას გულისხმობს ეს შეთავაზება, რას ემსახურება და რამდენად მასშტაბური გათვლა გქონდათ, რამდენად ბევრი ადამიანია, ვინც ამ საჭიროების წინაშე დგას, მით უმეტეს არსებს შესაძლებლობა, რომ წამყვანი კომპანიის მხრიდან ფაქტობრივად უსასყიდლოდ ერთლარად სიმბოლურ ფასად იყოს ასეთი მომსახურება გაწეული. მოგესალმებით თქვენს მსმენელს. პროექტი ჩვენს მიგაჩნევ საკმაოდ საინტერესო უნდა გამოვიდეს. საჭიროება ნამდვილად არის ჩვენმა საგადასახადო პრაქტიკამ, რომელშიც ჩვენ ერთ-ერთი ლიდერები ვართ ბაზრის, აჩვენა რომ არის კომპანიები, რომლებსაც დაერიცხა გარკვეული თანხები. ეხლა სამართლიანად უსამართლოდ ეს შემდეგ უკვე დავების საბჭოს და სასამართლოს გადასაწყვეტია, მაგრამ უმეტესობა მათგანი საჭიროებს მხარდაჭერას. მოგეხსენებათ ევანდე ქართულ რეალობაში საგადასახადო დავის მხარდაჭერის მომსახურება არც ისე იაფის სიამოვნება, მით უმეტეს საერთაშორისო კომპანიებში, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რაც სიუჟეტიც იყო ნათქვამი, არიან კომპანიები, რომლებსაც ეს განსაკუთრებით ესაჭიროთ. ახლა რას გულისხმობ ამაში? კომპანიები, რომლებსაც შეიძლება დაერიცხა თავისი ბრუნვის, თუნდაც მესამედი თანხა, რაც უკვე ძალიან დიდი დარტყმა, პირობითად მესამედი. ახლა ჩვენ მე კრიტერიუმებზეც ვისაუბრებთ, თუ როგორ ავარჩევთ ამ კომპანიებს, იმიტომ რომ ველოდებით საკმაოდ დიდ მომართვას და მოთხოვნებს. თუმცა ანუ არის ვისაც შეიძლება კომპანიას არალიანია და დაერიცხა ისეთი თანხები, რომლების თქვათ ვერ მოგების შემთხვევაშიც ის უბრალოდ შეიძლება ბაზრიდან გავიდეს და გაკოტრდეს, ასე თქვათ. მესამედი ნებისმიერი მომგებიანი კომპანიისათვის მე მგონი საკმაოდ დიდი მოგზაურობა. თუმცა შემთხვევები ყოფილა უფრო მეტიც, ახლა შეიძლება 20%-იც იყოს თქვათ ბრუნვის და ესეც უკვე ძალიან მტკივნეული იყოს. არის მე ზოგიერთი კომპანია, თქვათ სკოლები ან სხვა ისეთი, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი დაინტერესების კომპანიები, რომლებსაც დარიცხვა კიდევ უფრო მტკივნეულად აისახება არა მარტო ამ კომპანიაზე, არამედ თქვათ იგივე ეს პირობითად თქვათ სკოლის შემთხვევაში მოსწავლეებს, იმიტომ რომ ეს სკოლა შეიძლება დაახურვის საფრთხის წინაშე დადგეს. ან არიან კიდე ერთი კატეგორია, ეგრეთ წოდებული ინვესტორმები, რომლებიც ფიზიკური კატეგორიზაციას ვაკეთებ თუ ეს კარი, Nexias კარი ფართოდ ღია არის მათ შორის ინვესტორმებისთვის. კი, ფაქტობრივად ყველასთვის ღიაა, მაგრამ ახლა არიან ხო, ნებისმიერ შეუძლია უბრალოდ თქვათ ჩვენ ახლა დაახლოებით ესეთი გათვლა გვაქვს, თუ მომართვიანობა იყო ჩვენს რესურსზე მეტი
კლიენტი და ამაზეც მე მინდა ვისაუბრო ჩვენი თანამშრომლების მიდგომა თუ როგორი იყო თუ ამ რესურსზე მეტი იყო მე მოგვიწევს ავარჩიოთ და ცხადე უფრო ვინაიდან ეს არის სოციალური პროექტი ვინაიდან ჩვენ გადავწყვეტეთ რომ დავეხმაროთ ისეთ ადამიანებს საჭიროებს რას გამოდის ნექსია ამით იმიტომ რომ თქვენ ერთის მხრივ გაქვთ ძალიან ძიმე მე მაინც ვიცი ეს ყველაფერი რამდენად დატვირთული პორტფელი გაქვთ რუტინა რომელიც უამრავ klients ემსახურება და სწორედ ეს არის რომ ჩვენ თვალწინ ესე სწრაფად გაიზარდა ნექსია და ძალიან ბევრი მიმართულებით თქვენ ფაქტიურად ლიდერები ხართ და მეორე მხრივ ესეთი თამამი განაცხადი CSR-ის მიმართულება რა ტიპის კონტრიბუცია თქვენი სამეულის მხრიდან პარტნიორების და მთელი გუნდის მხრიდან კი ამასაც მოგახსენებთ რომ პარტნიორების მხრიდან ასე ვთქვათ სრული ჩართულობა აი პირველივე დღიდან როცა ეს იდეა გაჩნდა ჩვენ რაღაც პატარა თათვირი ქონდა პარტნიორებში როგორც კი ეს ვახსენეთ და ავიტაცეთ ერთიანად იმიტომ რომ ნამდვილად საჭიროებს დღევანდელი ბაზარი ასეთი მიდგომას და მით უმეტეს საერთაშორისო კომპანიიდან ეს არის სრული ჩართულობა და იმთავით ვთქვით რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს თქვა ერთლარიანი პროექტია და ამიტომ მოდი რაღაც ისე გულგან პირიქით ორმაგი ჩართულობით ორმაგი ყურადღებით უნდა გავაკეთო და მე მინდა სიამაყით აღნიშნო როგორც კი ეს გავაჟღერე აი თავიდან მქონდა ესეთი საუბარი რომ აი რამდენ პროექტს ავწევთ თქვა და თვეში ერთი პროექტი იმიტომ რომ დიდ რესურსს მოითხოვს ამას უნდა მთელი აქტის თავის კანონების გაანალიზება საჩივრის მომზადება მე კლიენტისთვის მიყოლა როგორც დაწყებული თქვა მედიაციის საბჭოდან ბოლო ინსტანციის სასამართლო ეს პროცესი შეიძლება 2 წელი გაიწელოს ამ სიტყვის პირდაპირ მეტიც ყოფილა ამის პრაქტიკები და ჩვენ მზად ყოფნას ვაცხადებთ რომ klienti პირობითად klienti თუ რომელიც მოგმართავს დღეს და გადაგვიხდის ერთ ლარს სიმბოლურად 2 წელიც რომ დაჭირდეს 2 წელიწად ბოლომდე უნდა მივყვეთ ეს პროექტი ჩვენ გავაკეთეთ არა იმისთვის რომ თქვა ნექსიამ რაღაც დამატებით შემოსავალი მიიღოს არამედ პირდაპირ თქვა სხვა კუთხითაც გავამართოთ გარდა იმისა რომ 150 ადამიანი ყავს დასაქმებული სხვა კუთხითაც გავამართოთ ჩვენი თქვა მისია რომ საზოგადოებას შევთავაზოთ მაღალი ხარისხის სერვისი და არა მხოლოდ იმიტომ რომ რაღაც ანაზღაურება ავიღოთ არამედ იმიტომ რომ საზოგადოებასაც გაუზიაროთ ჩვენი სიკეთე და ბოდიში მინდა დავამატოთ თანამშრომლების მიდგომასთან ჩვენ დაახლოებით თვეში 12 წლიური 12 პროექტი თვეში ერთი პროექტი ნიშნავს თქვა დაახლოებით 2-3 თანამშრომლის დასაქმებას როგორც ეს გავაჟღერეთ თანამშრომლზე იმდენად აიტაცეს და მე მინდა ღიად მადლობა გადაუხადო მთელ გუნდს რომ იმდენად აიტაცეს რომ გამოთქვეს რატო უნდა ავიღოთო თვეში ერთი როცა აი თქვა 5 მენეჯერი კიდე თავისი უფროსი აუდიტორებით და თანაშემწეებით თითოეულ შეგვიძლია თვეში თითო პროექტი ავიღოთო და მე თქვა პროცესიც ავიდეთო და ჯამში ეს რომ დავთვალეთ შეიძლება ჩვენ უკვე აი ამ თანამშრომლების სულთა мотивაციით ამ სტიმულის გათვალისწინებით მათ თქვეს რომ ჩვენ ცოტა გვიანობამდეც გავჩერდებით არ არის პრობლემაო ჩვენ შევძლებთ წლის განმავლობაში 50-მდე პროექტის აწევას თავისუფლად შესაბამისად და შეიძლება მეტიც აი ვნახოთ როგორ პროექტის სირთულესაც და მოცულობასაც გააჩნია რა თუმცა ეს აუცილებლად ცხადია მოხდება თანამშრომლების და მათ შორის ჩვენი ცოტა მეტი მუშაობით ცოტა მეტი გვიანდარჩენით სამსახურში თუმცა ამას სათყოფნას ვაცხადებთ და გვინდა რომ ეს პროექტი ნამდვილად ისეთ იყოს როგორც ჩავიფიქრეთ თუმცა მაინც არსებობს ლიმიტები რომელიც უბრალოდ ადამიანურ რესურსებზე არის დამოკიდებული და თქვენ ახსენეთ კრიტერიუმები აი ამ შემთხვევაში მიიღეთ იმდენი განაცხადი რომელიც თქვენს რესურსებს უბრალოდ ცდება რა არის ის ძირითადი კრიტერიუმები რომელთაც შეერჩევა უპირატესი საქმეები, რომელზეც მუშაობას დაიწყებთ. აი, უპირატეს ვიტყვი, აი ეს კრიტერიუმები არ არის ისეთი, რომელშიც მკაცრად ჩავსვათ. ამიტომ საბოლოო არჩევის უფლებას, ასე ვთქვათ, მაინც ექსკლუზიურად იტოვებს კომპანია, რომ ვთქვათ, 2 თანაბარ პირობებში რომელიღაცა ავარჩიო, არ ვიცი, კენჭისყრით იქნება თუ რაღაც აი ესეთიც კი, ამაზეც კი გვაქვს ნაფიქრი, იმიტომ რომ მაინც მესვიჩო ფაქიზი თემა დიდარი ცხაზეა საუბარი და ვიღაცა რო უკმაყოფილო არ დაჩვენს და შევეცდებით რომ ეს პროცესი იყოს გამჭვირვალე იმ ადამიანს, ვისაც ვთქვათ, ვერ მოემსახურებით შევხვდეთ და აუხსნათ თუ რატომ მოხდა ეს. მაგრამ რაც შეეხება უპირატეს კრიტერიუმებს, აი რომელსაც აი ზარალიან კომპანიებს აუცილებლად შევეცდებით რომ მოემსახუროთ, ისეთ კომპანიებს, რომელიც აი დიდი სოციალური დატვირთვა აქვს, აი სკოლა ვახსენე, შეიძლება უნივერსიტეტი ან ახლა ყველას ვერ ჩამოთვლი არ გამჩეს ყველასთვის, მათ აუცილებლად უპირატესად მოემსახურებით. კომპანიები, რომელსაც იმდენად დიდი დარიცხვა განუხორციელდათ, რომელიც გადახდაც აი აშკარად
ფინანსური უწყისიდან ჩანს, რომ ამ კომპანიას დაყოფავს. აი ამას მივანიჭებთ აუცილებლად უპირატესობას. იმდენე წარმოებსაც რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ იმდენე წარმოებს, რადგან ისინი პირადი ქონებით აგებენ სრულად პასუხს საგადასახადო ვალდებულების წარმოშობის შემთხვევაში, მათაც აუცილებლად ჩავაყენებთ პირველ რიგში და ამიტომ პირიქით დახურული კი არა, პირიქით უფრო ღია არის მათთვის. გვინდა რომ აქ არანაირად არ განსაზღვროთ მცირე საშუალო თუ მსხვილი ბიზნესი, ყველას მივცეთ საშუალება, რომ მიიღოს მაღალკვალიფიციური საშუალება. ერთ-ერთი კრიტერიუმი იქნება, რომ მათ უნდა იკვეთებოდეს, რომ არ აქვს საშუალება კვალიფიციური მომსახურების. ვიდეოში ჩანდება, რომ მაინც კიდევ ერთხელ გამარტავ იმისათვის, რომ მოგმართონ, რამდენიმე შესაძლებლობა არსებობს, ეს არის Facebook-ით რეგისტრაცია, ასევე თქვენს ვებგვერდზე რეგისტრაცია და სარეგისტრაციო ფორმაში არის თუ არა რაიმე კონკრეტული თქვა დოკუმენტაციის წარმოდგენა უკვე საჭირო ეტაპები, რომელიც გასავლელი არის ვიდრე უშუალო კომუნიკაციაზე გადაყვანა. კი, უმარტივესი ფორმა, ახლა ცოტა დიდი კითხვარი შეიძლება მოიჩვენოს, რომ 10-მდე საკითხი რომელიც უნდა შეავსონ, სახელი, კოდი, დირექტორი, აი უმარტივესი საკონტაქტო ერთადერთი ასატვირთი იქნება დარიცხვის აქტი, რომ ჩვენ შევხედოთ რაზე არის დარიცხვა და რაოდენობასთან გვაქვს საქმე, რომ მე აი ეს კრიტერიუმები კმაყოფილდება თუ არა, რომელიც ჩვენ ვახსენეთ. მეტი არაფერი ჯამში აი 9 საათიც არ დაჭირდება, 15 წუთში შეავსებს კომპანია აი ამ განცხადებას, რომ ჩვენ უკვე მოგვივიდეს განაცხადი და შემდეგ დავიწყოთ მუშაობა და ვპირდებით, რომ 4 სამუშაო დღეში აუცილებლად ექნება პასუხი, რომ აგვადებია შეზღუდული და 4 სამუშაო დღეში უპირობოდ ყველა მიიღებს პასუხს. ძალიან შეყევით ჩვენ დაგილა და დანარჩენებს გასაუბროთ. ეს მნიშვნელოვანი პროექტია სოციალური. არა, განსაკუთრებულად და სიმართლე გითხრა, სეზონის გახსნაც ბევრი სხვა მიზეზთა შორის ეს თემაც იყო და ვიდეოს გაშვებაც, იმიტომ რომ მე არ მახსენდება ბორის პირდაპირ გეტყვი პრეცედენტი ამ ტიპის მომენტისა და მგონია რომ ძალიან საინტერესო რაღაც პროცესს აძლევთ დასაბამს და საჩუის ის кейსები ძალიან საინტერესო იქნება, რომელიც დარწმუნებული ვარ ამ ეთერის სოციალურ მედიაში თემის პოპულარიზების შემდეგ თქვენს გადარჩევას გარდაულად დაექვემდებარება, იმიტომ რომ ინტერესი ამ თემის მიმართ დიდია. 2019 წელი თქვენი კოლეგები, მემკვადრატის მესვეურები, ნენსკრა ჰიდროს მესვეურები იყვნენ თქვენ ეთერამდე. ძალიან საინტერესო პროგნოზს აკეთებენ 2019 წელთან დაკავშირებით. იგივე სხვათა შორის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ დღის ნახევრიან ეთერში რომან გაკულიანმაც ისაუბრა ძალიან ბევრ საინტერესო პროცესებზე, მაგრამ ეკგვართ მე მინდა ჯერ რაღაცას თავი მოუყარო ნენსკრას უკაცრავად ნექსიასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში ჩვენ წელი შევაჯამეთ, მაგრამ მეორეს მხრივ იგივე ნექსია ინტერნეშნალთან ურთიერთობაში იგივე ის კომუნიკაციები დავით, რომელიც მუდმივად გააქვთ თქვენი. მოდი ეს თემაც გამოვყოთ, იმიტომ რომ თქვენი ქართულ ბაზარზე ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. მეორეს მხრივ თქვენი მუზარმაზარი ქსელის წარმატებული წარმომადგენლები ხართ და ამაზე 2-3 სიტყვით შეიძლება. მოგესალმები გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმები ტელემაყურებლებს. 2018 წელი მინდა აღნიშნო, რომ ნექსია ინტერნეშნალმა ძალიან წარმატებით დახურა. ეხლა ხანს მოგვივიდა ინფორმაცია, რომ 4 მილიარდ დოლარიან ბარიერს გადააჭარბა მისმა შემოსავლებმა. ეს არის 11%-იანი ზრდა და მოლოდინები ესეთია, რომ რეიტინგში კიდე 1%-ით წინ წაინაცვლებს ნექსია ინტერნეშნალი. ნუ ეს ზრდა გაფართოება თითქმის მთელი ყველა რეგიონს შეეხო. განსაკუთრებით აღსანიშნავია და გამოსაყოფია ასევე ჩინეთის ბაზარი, სადაც კიდევ უფრო გავფართოვდით. ასევე ახალი წევრები ყავს ჩვენ იტალიაში, ბულგარეთში, ბელორუსიაში, ზამბიასა და უგანდაში, ანუ ყველა სხვადასხვა რეგიონებში განვითარდა წარმატებით და მომავალ წელს კიდევ უფრო ამბიციური გეგმები აქვს ნექსია ინტერნეშნალს. ასევე გამოვეხმაურები, ესე ვთქვათ, ქართული ოფისის სახელით ინტერნეშნალში ჩვენი წვლილი შევიტანეთ 100%-ამდე ზრდა გვქონდა 2018 წელს და 4.4 მილიონ დოლარს კი გადააჭარბა ჩვენმა შემოსავლებმა. გელა საუბრობდა ჩვენი ეთერის დასაწყისამდე და მაყურებელს რომ უთხრა, როდის გამოქვეყნდება განახლებული რეიტინგი აუდიტორების, არა საქართველოში, არა საერთაშორისო გლობალურ გულისხმობ. ეს იქნება იარვის ბოლოს ვხვდებით, ხო, International Accounting Bulletin, რომლის ნომინანტები ჩვენ ვართ შარშან, ანუ გლობალურად თუ კომპანია დავით გაიზარდა 11%-ით, ქართულ ოფისს 100%-იანის და ჩვენ გვქონდა 100%-იანის და ჩვენ წინა წლის შემოსავლებთან ისინი კიდე რაღაცა პრიზს აიღებენ.
უკვე აიღეს. არა, მე უკადი 2019-ის გეგმებზე ვლაპარაკობ და დათო აღარ მოახელს არიან. აი ხო, შუალედი იყო პატარა ახალი წლების ეტაპი და მე ამჯერადაც რომ ვერ ნექსია ინტერნეშნალ დაიწყებს დააჯამა უკვე, მაგრამ ეხა ოფისებს შორის და გაორმაგება არის. მათ შორის მანდაც ერთ-ერთი სწრაფად მზარდები ვიქნებით, ფიქრობთ ხა რეიტინგები ჩვენში და არის ხოლმე აპრილში, როცა რეგიონალურ კონფერენციაზე, ევროპა, ახლო აღმოსავლეთი აფრიკა, რომელსაც ჩვენ 2020 წელს უმასპინძლებთ, მაგრამ 2019-ში მილანშია. მილანია. აი, მილანში ველოდებით კიდე ჩვენ სამეულში აუცილებლად ვიქნებით. პირველ პოზიციაზე. ახალ წევრებს დათო რო ახსენებ, აი ეგ რას ნიშნავს, თქვა ახალი წევრები იმ ქვეყნებში, ეს იმას ნიშნავს, ეს ოფისებია თუ უბრალოდ გუნცემატებიან, თქვა რაღაცა სხვადასხვა ტიპის პროფესიონალი. შესაძლოა ორივე ხმობდეს, მაგრამ ნუ უფრო მნიშვნელოვანია, სადაც ნექსია არ არის და იქ ახალ ანუ ნექსიას ეს პოლიტიკა აქვს, რომ ხარის ანიჭებს ძალიან მნიშვნელობას, ამიტომ ესე ვთქვათ, გეგმაზომიერი ზრდა ხდება კომპანიების შესწავლა და შემდეგ ხდება მასზე იმიტომ საქართველოშიც ყველაზე ბოლოს შემოვიდა ნექსია, რამოდენიმე ფირმას ჩვენ ფირმამდე საუბრობდნენ, მაგრამ საბოლოოდ მაინც არ შემოვიდნენ და ნუ ჩვენთან ერთად მოხდა ნექსია საქართველოში. არა, იმ ქვეყანაში. სულ ბოლო ათეულიდან ნექსია შემოვიდა საქართველოში. დანარჩენი უკვე ყველა იყო და 2014 წელს ბოლო იყო ნექსია შემოვიდა საქართველოში. ამიტომ ეს საფრთხილი და ესეთი მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ სხვანაირად ხა წარმატებას ხსენია. რამის ფონზე რომ ამხელას დააქვს, მაინც ძალიან მნიშვნელოვანია და დამზრდასთან ერთად მე ძალიან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია 2020 წლის გეგმები, რომელსაც დარწმუნებული 2019-ში განსაკუთრებული იქნება, იმიტომ რომ 2020-ში მე ველოდები მთელ კვირაულს, როცა BMG-ის ეთერები და არა მხოლოდ ეთერები იქნება ამ თემის და რესპონდენტები იქნება. ხო, რესპონდენტების გარშემო არ ვიცი, სხვა კიდევ რა შეიძლება. კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია იქნება 2020-ში, რომელიც გადაწყდა, ანუ ჩვენ გახდით გასულ წელს ავსტრალიაში, სიდნეიში და წლიურ კონფერენციაზე გადაწყდა და ბორდის მთლიანმა 100% შემადგენლობა დაუჭირა მხარი, რომ საქართველოში ჩატარდება მომავალი, ანუ 2020 წლის ევროპის, ახლო აღმოსავლეთის და აფრიკის კონტინენტის ეს კონფერენცია, თუმცა მანამდე კიდე დავამატებ, რომ თვითონ 2019-ში ჩატარდება ერთი კონფერენცია, რაც იქნება წინასამზადისი 2020 წლის კონფერენციის და ერთგვარი პრაქტიკა, აქ ჩატარდება უკვე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების კონფერენცია, რომელიც დაახლოებით 50-მდე დელეგატი იქნება აქ წარმოდგენილი, ხოლო 2020-ში უკვე ეს იქნება მასშტაბური კონფერენცია, აქ იქნება 200-დან 250-მდე დელეგატი, ეს იქნება ტოპ ნექსიას ქსელში შემავალი ავტორული კომპანიების წარმომადგენლები და ჯამური ბიუჯეტი ამ კონფერენციის დაახლოებით $1 მილიონამდეა. ანუ ეს თანხა შემოვა ქვეყანაში და ფიქრობთ, რომ არა მარტო ნექსიას ქართული ოფისის პოპულარიზაცია, არამედ ზოგადად ქვეყნის პოპულარიზაცია მოხდება ევროპის და აფრიკის და ახლო აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ფიქრობ ჩვენი ქვეყნისთვის. ზოგადად ამ კონფერენციაზე, ანუ დაგეგმილია ხოლმე როგორც აი დავითმაც ისაუბრა, ანუ თვითონ წლის შემაჯამებელი კონფერენციას ეძახიან, როდესაც ხდება წინა წლის მნიშვნელოვან მოვლენებზე ხაზგასმა, რა მოხდა, რა წარმატებებს მიაღწია სხვადასხვა ქვეყნის ოფისებმა, ასევე ხდება მომავალი გეგმების დაგეგმვა, ანუ მომავალი სტრატეგიის შემუშავება მომავალის და მომავალი გეგმები, ასევე იმ ათეულის, ტოპ ათეულის წარმომადგენელი ავტორული კომპანიების განხილვა იმ რეიტინგის იაბის მიერ გამოცემული და თუ რა ცვლილებები მოხდა იქ და ამ ყველაფერს განვიხილავთ და ასევე ხდება ეს არის სადღაც 5-დღიანი კონფერენცია, ყოველ დღე ხდება ასევე სხვადასხვა ფორუმები, სხვადასხვა მიმართულებაში, პროფესიული მიმართულებების გულისხმობ ის არის აუდიტის მიმართულება, ბუღალტერიის, საგადასახადო, ადვაიზორის მიმართულება და ამ წლის განმავლობაში რა ცვლილებებით შევიდა ამ სხვადასხვა მიმართულების იქნება სტანდარტების კუთხით თუ სხვა სიახლეები და სხვა თქვათ განვითარების კუთხით, ამაზე ხდება საუბარი და აქ ესწრება ეს ყველა წარმომადგენელი და განიხილავენ ამ სიახლეებს ამ კონფერენციის განმავლობაში. მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ბიზნესის კუთხით მომავალში ეს
წარმომადგენლები უკვე ჩვენს ქვეყანას ეწევიან ტურისტული კუთხითაც. ცალკე თემაა, როცა ამ ტიპის კონფერენციები ტარდება, თან რო იცი რა კალიბრის ხალხი ჩამოდის რეალურად, ამას რა თავისი თამდევი მოვლენები აქვს და სიკეთეები ქვეყნის ეკონომიკისთვის, ამიტომ მაგ კონფერენციაზეც, მაგრამ გონია რომ მაგ კონფერენციამდე გაცილებით მეც კიდევ თქვენს ამბებს ერთად გავაშუქებთ. თან როგორც გითხარით, ისეთ წელს აანონსებენ, როგორც პოლიტიკის გამტარებლები, ასევე გადაწყვეტილების მიღებები, რომ თქვენი იმედი გვაქვს, რომ თქვენი პროფესიული შეფასებები სხვადასხვა გადაწყვეტილებებზე ამ ეთერშიც ექსპერტულ დონეზეც გაჟღერდება. იმედია, ჩვენ გვინდა და პრინციპში უკვე და გეგმებიც ისე გვაქვს 2019 წელში ნაკლები ზრდა არ უნდა გქონდეს. ეს მინიმუმ ზრდის კუთხით და იგივე გვაქვს პროცენტში ჩვენ აბსოლუტურ კაცრობთ. დავამატებ ახალ პროფესია ახსენე, რომ პროფესიული კუთხით ძალიან აქტიურად ვართ იგივე საგანცადო კანონის შემოქმედებით პროცესში, ახლა რაღაც ჩვენი მიმართული წერილი საფუძველზე რაღაც ცვლილებებით შევიდა კოდექსში და ვაპირებთ რომ ამ კუთხით გავაგრძოთ მუშაობა. წელსაც კი, იმიტომ რომ მეორე ეგ მნიშვნელოვანი, აი ეს დარიცხვები და ეს კუთხით რომ არ იყოს უფრო მტკივნეული ბიზნესისთვის და უფრო შემსუბუქდეს, ამიტომ კანონი უნდა მოწესრიგდეს. ცხადია. ამაზე სამინისტრო პარლამენტი მუშაობს თქვათ მუდმივად, მაგრამ ჩვენი მოკრძალებული წვლილი გვინდა რომ ამაში შევიდა. წარმატებები ჩვენს მეგობრებს ნექსია-დან, მის მართლ პარტნიორებს გელამ ღებრიშვილს, დავით ლომიძეს, ბორის მეგრელიშვილს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის მეგობრებო, ხშირად შეგაწუხებთ არა მხოლოდ თქვენ წარმატებებზე სასაუბროთ, არამედ იმ სხვადასხვა თემების შესაფასებლად, რაზეც თქვენ წინასწარი დასტური გვაქვს თქვენი პროფესიული მოსაზრებების გასაზიარებლად. ჩვენ ახლა პრინციპში დავამთავრებთ უკვე ალბათ ჩვენს მეგობრებთან ერთად დღევანდელ ეთერს. ხვალამდე გემშვიდობებათ. საქმიანი დილა და უკვე ყველა სხვა დეტალზე დღეს გარკვეული კორექტირებული დროით საქმის კურსში ჩაგაყენებთ ბექა ბაციკაძე. ეს იქნება დაახლოებით 2 დრო უკლია 20 წუთი. ვიდრე დაიწყება საინფორმაციო გამოშვება, რაც შეეხება საინფორმაციო გამოშვებას, ის ტრადიციულად 11 საათზე, ზუსტად 15 წუთში განახლდება. კიდევ ერთხელ განსაკუთრებულ გამძლეობას და მხნეობას უსურვებთ ძალიან რთულ პერიოდში ტევ პირველის პოლიტიკურ რეპორტიორებს და ავტორებს. ტევ პირველის საინფორმაციო სამსახურს, რომელთა ძალიან მძიმე სიტუაციაში უწევთ მუშაობა, ბოლოდეებია და მაუწყებლობა. წარმატებები და მხნეობა მეგობრებო, ხვალამდე.